ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. დილა მშვიდობის ყველას ბედნიერ და წარმატებულ დღეს მთელ კვირეულს გისურვებთ. დღეს 11 დეკემბერია, ორშაბათი. იღბალი და ბარაკა იყოს თამდევი ჩვენი ოჯახებისთვის ამ წინა საახალწლოდ კარგ და შესაფერის განწყობებთან ერთად. კი ვთქვი, გასულ კვირას რომ ვესწრები, სულ ესეთი ამბებით დავიწყოთ ხო და დღესაც ვერ ველევი. დაუქნა ასეთ პროექტებში მგონია ჩვენი ქვეყნის მომავალი, რადგან საქართველოში იცვლება მთავრობები, პოლიტიკური ფორმაციები და რეჟიმები, თუმცა არსებობს პროექტები, რომელსაც განსაკუთრებული ყურადღება ჯერ კიდევ ადრეულ 90-იანებში მიექცა და სწორედ ამ პროექტების დამსახურება საქართველოს შეუქცევადი პოლიტიკური და ეკონომიკური ვექტორიც. სწორედ ეს პროექტებია ლამის ერთადერთი შუქურა რეგიონში და საქართველოში ინსტიტუციური ინვესტორების ყურადღების მისაპყრობად. ბაქო ჯეიხანის შემდეგ ცხადია ჯერი შახტენისზე დადგა და დღეს კიდევ სიახლეები გვაქვს. კომპანია BP საქართველოს ტერიტორიაზე სამხრეთის გაზის დერეფნის პროექტის ფარგლებში სამშენებლო სამუშაოები დაასრულა. ამაზე გასულ კვირაშიც მოგახსენეთ, BP-ის რეგიონალური პრეზიდენტი გერი ჯონსი აცხადებს, რომ სამხრეთის გაზის დერეფნის ფარგლებში გათვალისწინებული პროექტები შეთანხმებული ბიუჯეტისა და დადგენილი გრაფიკის მიხედვით ხორციელდება და მილსადენი მზად არის. ეს კი ნიშნავს, ჩემო ქალბატონებო და ბატონებო, რომ სადღაც 2018 წლის მეორე ნახევარში შახდენიზის საბადოდან საქართველოს გავლით ევროპაში ბუნებრივი აირის მიწოდებას 2018 წლის მეორე ნახევრიდან ვიწყებთ. მოკლედ, ვისაც არ ახსოვს და ამნეზირებული ჩვენ საზოგადოებაში ვედრო ბითუმად არიან, სამხრეთის გაზის დერეფნის ფარგლებში 3500 კილომეტრიანი გასადენის ინფრასტრუქტურაზეა საუბარი, რომელიც 6 ქვეყანაზე გაივლის. ინსტიტუციური ინვესტორების მოლოდინში ვართ მსოფლიოდან. ამაზე ჯერ კიდევ ბევრი გვაქვს საშრომი. ქვეყანას სარეიტინგო სააგენტოებმა და ფინანსურმა ინსტიტუტებმა თვისებრივად სხვა ხარისხში უნდა აიყვანონ ჩვენი რეიტინგები და მოცემულობა, ხოლო პოლიტიკურმა და ეკონომიკურმა სტაბილურობამ ისეთი შეუქცევადი ხასიათი უნდა მიიღოს, რომ საქართველოს მუდმივად იყოს მიზიდულობის წერტილი ისეთი გიგანტი კომპანიებისთვის, როგორც მაგალითად Tencent-ი და Alphabet-ია, Evergrande ჯგუფია თუ, რა ვიცი, სხვები, რომლებიც საჯარო კომპანიებად გადაქცევის შემდეგ მსოფლიო ლიდერი კომპანიები არიან კაპიტალიზაციის კუთხით. და სხვათა შორის მათ შორის არის Alibaba-ც. Alibaba-ს ხელმძღვანელი ჯეკ მა დარწმუნებულია, რომ ჩინეთი მსოფლიოს შრომის ბაზარზე დადებით გავლენას ახდენს და მის თქმით, ბევრი უცხოური კომპანია ჩინეთში წარმატებით მოღვაწეობს, მაშინ, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატები ჩინური კომპანიებისთვის ნაკლებად იღბლიანია. მსოფლიოს რიგით მეოთხე ინტერნეტ კონფერენციაზე ჩინელმა მილიარდერმა უცხოურ ბაზრებზე ბიზნესის განვითარების საკუთარ გამოცდილებაზე ისაუბრა. სამიტი 3 დეკემბერს გაიხსნა ჯერ კიდევ და წლევანდელი კონფერენციის მთავარი თემა სწორედ ციფრული ეკონომიკა იყო. მოემზადეთ ციფრული ეპოქისთვის. ეს იყო მისი მთავარი გზავნილი. ჯეკმა ვარაუდობს, რომ 30 წელიწადში ეს სრულ რეალობა დადგება, მისი განმარტებით 2047 წლისთვის ინტერნეტი შემოქმედებითი ძალა გახდება და თითოეული ადამიანის ცხოვრებაში მნიშვნელოვან როლს შეასრულებს. ჯეკ მას ხსენებისას მსოფლიო ეკონომიკური დღის წესრიგის გამსაზღვრელი მთავარი მოთამაშის ყველაზე მდიდრებით არ დაგვავიწყდეს ბოლო-ბოლო Forbes-ის გუნდია, რომელიც თქვენთვის უძღვება ბიზნეს მედია საქართველოს გადაცემებს და რეიტინგების სიმდიდრე, ძალაუფლება და მისი შეფასება ჩვენი ყოველდღიურობის თამდევია. მაშ ასე უმდიდრესი ჩინელების ხუთეული და მათი ბიზნესები. პირველ ადგილს Hui Quan A იკავებს, მისი ქონება 2017 წელს უკვე
42.5 მილიარდ შეადგენს. მისი კომპანია China Evergrande Group-ი საჯაროა 2009 წლიდან ძირითადად უძრავი ქონების ბიზნესით არის დაკავებული ჩინეთის 200-ზე მეტ ქალაქში. Huiquan-A შემდეგ უკვე კიდევ ერთად უკვე დალისტულ კომპანია Evergrande Healthcare-ს აარსებს და აქტიურად იმკვიდრებს თავს ჯანდაცვის სექტორში. სხვათა შორის Evergrande-ში მცირედი წილით ჯეკმას Alibaba-ც არის წარმოდგენილი. მეორე ადგილზე Tencent Holding-ის მეპატრონე Ma Huateng-ია, ჩემო ბატონო, ჩინეთის ბაზრის გიგანტი, რომელიც არამხოლოდ ჩინეთშია კაპიტალიზაციით უმსხვილესი, ამით რამდენიმე კვირის წინ მოგეხსენეთ, Facebook-საც კი გადაუძრო ამ კომპონენტში, ანუ კაპიტალიზაციაზეა საუბარი. სწორედ ამ კომპანიის მფლობელია Ma Huateng-ი, რომლის ქონებ დგას Forbes-ი 39 მილიარდ დოლარად აფასებს. მესამე ადგილს თქვენთვის შედარებით ნაცნობი ეს მისი პირადი დამსახურება ალბათ Alibaba-ს მეპატრონე Jack Ma იკავებს და ამიტომ ასე დიდხანს აღარ გავჩერდები. მეოთხე ადგილზეა Wang Jianlin 25 მილიარდ 200 მილიონი დოლარით, ისიც უძრავ ქონებაშია და ძირითადად მისი ინტერესი კომერციულ უძრავ ქონებაშია ჩინეთში და მსოფლიოს სხვა ქვეყნებში. მეხუთე ადგილზეა Wang Wei, აი ეს გახლავთ, ეს ახალგაზრდა კაცი, რომლის ქონება 22 მილიარდ 300 მილიონს შეადგენს. ის საინტერესოა იმითი, რომ ეს მისი კომპანია არის SF Holding-ი, ეგრეთ წოდებული The FedEx of China და ეს ერთ-ერთი უმთავრესი გადამზიდავი, ნაციონალური გადამზიდავი ჩინეთის, სწორედ მის საკუთრებაში. ასეთია ძალზე ჩთამბეჭდავი ჩინური ბაზრის უმდიდრეს და ხუთეული, დანარჩენი წაიკითხეთ Forbes-ი და იყავით მუდმივად, თუ გსურთ ცხადია რომ იყავთ, მუდმივად ინფორმირებულნი მსოფლიოს ძლევამოსილი, შეიძლება ითქვას უძლევამოსილესი ადამიანების და მათი ბიზნესების შესახებ. დღეს კიდევ ბევრი საინტერესო მოგიმზადეთ ჩემს კოლეგებთან ერთად საქმიან დილაში. საინტერესო სპიკერებიც ყავთ. მოდი დატკბით ვიდეო ანონსით და მერე უკვე გავაგრძელებ ჩემს პროლოგს საქართველოს ამბებით. 11 დეკემბერს დილას საქმიანად ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ. ლუკა ლომთაძე, სან-დიეგოს უნივერსიტეტის სტუდენტი, გიორგი ჩოგოვაძე, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი, ელენე ჩომახიძის სტუმარი, ახალი პოლიტიკური ცენტრი გირჩის წარმომადგენელი ვახო მეგრელიშვილი იქნება. მას სპინძლობთ ირაკლი ბურდილაძეს, M-კვადრატის გენერალურ დირექტორს. სტუმრები ჯეოსელიდან და TBC ბანკიდან წარმატების გასაზიარებლად და ბიზნეს დაჯილდოების ფინალის შესაჯამებლად საქმიან დილაში გვერდებიან. რა თქმა უნდა, ტელევიზორზე. ლარმა შაბათ კვირას ეგრეთ წოდებულ გარე ბაზარზე ქუჩაში 2.66-ის მიდამოებში დააფიქსირა დოლართან საკუთარი თავი. ფაქტია, მეორე შაბათ კვირაა ზედიზედ ქუჩის კურსი უკვე აკორექტირებს ლარს და აუფასურებს შედარებით მომძლავრებულ დოლარს. ნახოთ რა იქნება მომავალში. ხო, და თან იმის ფონზე, რომ 7 დეკემბრის მდგომარეობით საქართველოს 2017 წლის სახელმწიფო ბიუჯეტიდან დასახარჯის საკმაოდ სერიოზული თანხა აქვს და მე მსურს, რომ ეხლა ეს გადასახდელების ჯამური მოცულობაც და შესაბამისად ჩაშლილიც განახოთ უკვე სხვადასხვა უწყებების მიხედვით. მოკლედ ეს იმას ნიშნავს, რომ ბიუჯეტის წლიური გეგმის შესასრულებლად 11 დეკემბრამდე 1.6 მილიონი ლარი უნდა დაიხარჯოს. ეს არ არის მცირე თანხა. მოკლედ წლის ბოლომდე დაახლოებით 9 მილიარდის მიმდინარე ხარჯები უნდა დაიფაროს. საუბარია ხელფასებზე, პენსიებზე, ჯანდაცვაზე და სხვადასხვა სუბსიდიებზე და ხარჯებზე. 154 მილიონი ლარი არაფინანსური აქტივების დაზე, ანუ ინფრასტრუქტურულ პროექტებზეა და ინფრასტრუქტურაზეა საუბარი. 346 მილიონი ლარი უნდა წავიდეს ეგრეთ წოდებული ფინანსური აქტივების დაზე, ანუ სესხების გაცემა იქ არის, ფასიანი ქაღალდების შეძენა და მრავალი სხვა, ხოლო 105 მილიონი ლარი კი წინა წლებში აღებული დავალიანებების დაფარვაზე. ეხლა გადავხედოთ იმ ხარჯავ დაწესებულებებს და ვნახავთ, რომ მნიშვნელოვანი თანხები შემდეგ უწყებებს აქვთ დასახარჯი და აგერ ჩვენი გრაფიკაც. ჯანდაცვის სამინისტრომ წლის ბოლომდე უნდა დახარჯოს 282 მილიონი ლარი. ეკონომიკის სამინისტროს დასახარჯი აქვს 180 მილიონი ლარი.
განათლების სამინისტროზე მოდის 163 მილიონი ლარი, რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ 152 მილიონი ლარი უნდა დახარჯოს, სოფლის მეურნეობის სამინისტრომ 106 მილიონი, თავდაცვის სამინისტრომ 84 მილიონი, ენერგეტიკის სამინისტროს, ჯერ კიდევ ენერგეტიკის სამინისტროს 69 მილიონი ლარი აქვს დასახარჯი, შინაგან საქმეთა სამინისტროს 64 ასევე მილიონი ლარი. თუმცა მანამდე უსაქმურად არ არის ქართული ბიუროკრატია. ფოთის საკრებულოს თავმჯდომარეს გეგმავს კი არა და უკვე ყავს 7 თანაშემწე. გორის მერს ეთყობა ძალიან უყვარს ციფრი 3 და გადაწყვიტა რომ 3 მოადგილე, 3 თანაშემწე და ამდენივე მრჩეველი ყავდეს. დუშეთის მერს კი არც მეტი არც ნაკლები 5 მრჩეველი ეყოლება. ასეა. სავალუტო ფონდის წარმომადგენელი ტრადიციულ ექსკლუზიურ ინტერვიუს აძლევს ანალიტიკას ამას ელენე კვანჭილაშვილს, რომელიც თქვენ რამდენიმე წუთის წინ ნახეთ და ეს ტრადიცია ყოველი მიმოხილვის დასრულების შემდეგ დამკვიდრდა. მადლობა ბატონ პეშოს ამისთვის, სხვათა შორის ეროვნული ბანკით შეაქო ფრანსუა პეშომ და კომუნიკაციის გაუმჯობესებული ხარისხიც აღნიშნა სების მხრიდან, ეკონომიკის ზრდის ტემპი შეგვიქო და დააყოლა რომ რისკები რჩება. და მათ შორის გამოარჩევს გლობალურად შენელებულ ეკონომიკას და ძლიერ დოლარს, რაც ზოგადად გავლენას ახდენს პატარა და ღია ეკონომიკაზე. ხო, ამასობაში პარლამენტის საბიუჯეტო ოფისმა დადო გათვლები და მათი პროგნოზით 2018 წელს საქართველოს ეკონომიკა 4.9%-ით გაიზრდება. და ესეც არ არის ყველაფერი. ენერგეტიკის მინისტრის მოადგილე ელექტროენერგიის ტარიფის ზრდას პროგნოზირებს. გაიზრდება თუ არა ტარიფი და როგორია მოლოდინი. ზამთრის საკურორტო სეზონი გაიხსნა. გოდერძი და ბაკურიანი სათხილამურო სპორტის მოყვარულ სტუმრებს ელიან გოდერძიზე წლევანდელი სეზონისთვის კურორტს 2 მცირე ზომის საბაგირო 200 მეტრიანი ბიგელი და 80 მეტრიანი აბარა საჩოჩიალო შეემატა. ვიჯეო გრუპმა მისი შვილობილის კვადრატის უძრავი ქონების მიერ უმსხვილეს ფრანჩაიზულ ხელშეკრულების გაფორმებაზე აცხადებს. ჩვენ მალე ამ თემაზეც გვეყოლება სტუმარი ირაკლი ბურბულაძის სახით. ცუდი ამბების სერია არ სრულდება. ამ უქმეებზე ბათუმში კიდევ ერთი უბედური შემთხვევა მოხდა. მეორე საჯარო სკოლასთან ახლოს მდებარე საცხოვრებელ სახლში აფეთქების შედეგად 5 ადამიანი დაშავდა, 2 ბავშვი და 3 ზრდასრული. ერთ-ერთი დაშავებული ქალბატონის მდგომარეობა საკმაოდ მძიმეა. მე ანა ლაპიაშვილის დახმარებით შევეცდები გავარკვიო რა მდგომარეობაა ამ წუთში აჭარის დედაქალაქში და იმედია რომ ეს შემთხვევა მაინც ფატალურად არ დასრულებულა. საბედნიეროდ ჯერჯერობით გადაცვლების შესახებ ინფორმაცია არ არის. წინასწარი ცნობებით კი შემთხვევის ადგილზე 6 სახანძრო სამაშველო ჯგუფი მუშაობდა შემთხვევისას და რა გახდა ამის მიზეზი, ამ აფეთქების მიზეზი, ამისათვის გამოძიება მიმდინარეობს. თუმცა წინასწარი ინფორმაციით გიორგი აფეთქება ამ შემთხვევაში გაზმა გამოიწვია, როგორც ჩანს გაუმართავი იყო ინფრასტრუქტურა. კიდევ ერთხელ უნდა მივმართოთ ყასტრანსგაზ თბილისის აბონენტებსაც, ეს არ ეხება მხოლოდ რეგიონებს, რომელთათვისაც კომპანია მუდმივ საინფორმაციო კამპანიას ახორციელებს, უსაფრთხოებისთვის კომპანია მოუწოდებს ყველა ნებისმიერი დანადგარის შეძენის და მონტაჟის შემთხვევაში დარეკონ ცხელ ხაზზე 2 40 40 04 ან 114-ზე. ყველა სერვისი და ეს არაერთხელ გაცხადებულა ამ სტუდიაში და ვინძლო ახალ წლამდე კიდევ ბევრჯერ ვიტყვით, არის უფასო. დარეკეთ და მოიკითხეთ, გადააზღვიეთ მთავარი. ყველაფერი უკან მოგჩება. მიუხედავად ჯანმრთელობას და სიცოცხლეს. ყველას წარმატებულ დღეს გისურვებთ. ანა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გიორგი. ახლა ბიზნესი ახლებების დრო გვაქვს საქმიანობაში და სულ რამდენიმე წამში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში.
Fitch Ratings-მა ენერგოპრო ჯორჯიას რეიტინგი მიანიჭა საქართველოს რეგიონებისათვის ელექტროენერგიის მიმწოდebლის გრძელვადიანი რეიტინგი BB დონით განისაზღვრა პროგნოზით სტაბილური. Fitch მიუთითებს, რომ კომპანია ერთ-ერთი უმსხვილესი ენერგოგამანაწილებელია საქართველოში, რომლის წილიც ბაზარზე დაახლოებით 46%-ია. გავლენიანი სააგენტოს ცნობით რეიტინგი თანხმდრაშია მისი ერთადერთი აქციონერის ენერგოპროს რეიტინგთან და ასახავს ორ კომპანიას შორის არსებულ მჭიდრო კავშირს, რადგანაც მშობელი კომპანია არის ენერგოპრო ჯორჯიას კრედიტების მთავარი გარანტორი. Fitch Ratings-ი მთავარ რისკად კი მაღალ სავალუტო რისკს ასახელებს და მიუთითებს, რომ კომპანიის ვალის დაახლოებით 96% უცხოურ ვალუტაშია, ძირითადად ევროსა და დოლარში. შემოსავალი კი მათ ლარში აქვთ. ამასთან სააგენტო ელის, რომ 2017-20 წლებში ენერგოპრო ჯორჯია საოპერაციო შემოსავალს საშუალოდ 70 მილიონ ლარს მიიღებს. ენერგეტიკის მინისტრის მოადგილე ელექტროენერგიის ტარიფის ზრდას პროგნოზირებს, ტარიფის კორექტირებას სემეკის კომპეტენცია, გენერაციის რამდენიმე ახალი ობიექტია შესული ექსპლუატაციაში და ჩემი აზრით ტარიფი გაიზრდება, თუმცა არ ამნიშვნელოვნად, რომ ეს მძიმე დააწვეს მოსახლეობას, ამბობს ბიზნეს მედია საქართველოსთან გიორგი ჩიქოვანი. ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისია ელექტროენერგიის გატარების, განაწილებისა და მოხმარების ტარიფებს თელასისა და ენერგოპრო ჯორჯიას აბონენტებისათვის წლის ბოლომდე დაითვლის. საქართველოს რკინიგზამ კი 10 თვეში 10 მილიონზე მეტი ტონა ტვირთის გადაზიდვაზე გააკეთა განცხადება. წლიურ ჭრილში კლება 1,2 მილიონი ტონის მოცულობით, რაც ძირითადად სატრანზიტო ტვირთების შემცირებას უკავშირდება. გაზრდილია სარკინიგზო გზით საექსპორტო ტვირთების გადაზიდვის მაჩვენებელი თითქმის 102,000 ტონით, დაახლოებით 921,800-მდე. ამ სახის ტვირთები წლის განმავლობაში ზრდის ტრენდს აჩვენებდა, ადგილობრივ ტვირთებში კი კლება 92,6 ტონით, 1,607,000 ტონამდე. იმპორტზე კი 2,190,000 ტონა მოდის, ტრანზიტზე კი 4,90,000. შაშან ამ დროს ტრანზიტით 5,3 მილიონი ტონა ტვირთით იყო ნასარგებლი. წლის 9 თვის დადებითი ტრენდის მიუხედავად კი 10 თვის ჭრილში მაინც კლება დაფიქსირებული, ძირითადად გადაზიდულ ტვირთებში, რამაც 19 მილიონ ტონას ოდნავ გადააჭარბა. საკონტეინერო გადაზიდვებში კი ზრდაა დაფიქსირებული, 32,280 კონტეინერის გადაზიდვა მოხდა, ნაცვლად შარშანდელი ამავე პერიოდში არსებული 30,376-ისა. რკინიგზისგან განსხვავებით, ბევრად დადებითია სტატისტიკა, რომელსაც სამოქალაქო ავიაციის სააგენტო ავრცელებს. მიმდინარე წლის 11 თვის განმავლობაში საქართველოს აეროპორტების მიერ რეგულარული და ჩარტერული რეისების შედეგად გადაყვანილია ჯამში 3,816,528 მგზავრი, რაც თითქმის 45%-იანი ზრდაა წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით. თბილისის საერთაშორისო აეროპორტი 2,953,417 მგზავრს მოემსახურა, რაც თითქმის 41% მეტია ვიდრე გასული წლის 11 თვის მონაცემები გადაყვანილი მგზავრების რაოდენობის მიხედვით. გასულ თვეებში ბათუმის საერთაშორისო აეროპორტის მეშვეობით კი 484,527 მგზავრია გადაყვანილი, აქ ზრდა თითქმის 60%-ია წინა წელთან შედარებით. რაც შეეხება უკვე ქუთაისის აეროპორტს, ამ შემთხვევაში მგზავრთნაკადი თითქმის 56%-ით არის გაზრდილი წინა წლის 11 თვის მონაცემებთან შედარებით. გასულ წელთან შედარებით აეროპორტი მოემსახურა 243,918 მგზავრს, ეს მაჩვენებელი კი 380,026 იყო წელს, ანუ 136,108 მგზავრით მეტი. აი, რაც შეეხება უკვე ადგილობრივი დანიშნულების აეროპორტებს, მესტია წლის 11 თვის განმავლობაში 6,891 მგზავრს მოემსახურა და ამ შემთხვევაში ზრდა 73%-იანია გასული წლის პირველ 11 თვესთან შედარებით. ამბროლაურის აეროპორტმა წელს პირველად მიიღო მგზავრები და იანვრის შუა რიცხვებიდან ნოემბრის ბოლომდე მათი რაოდენობა 1687 შეადგენს. ამ წლის 11 თვის განმავლობაში საქართველოს აეროპორტებში ჯამში 5,399 რეისით მეტი განხორციელდა ვიდრე ეს გასულ წელს და ასე გამოიყურება ჯამში მონაცემების სამგზავრო და სატვირთო რეისების რაოდენობა თითქმის 20,000-ია, აქედან რეგულარული რეისების რაოდენობა 16,900, ხოლო ჩარტერების თითქმის 3,000. წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით განხორციელებული
რეისების რაოდენობასთან შედარებით ზრდა არის თითქმის 38%-იანი. სარეკონსტრუქციო სამუშაოების გამო კი სალონიკის აეროპორტის მთავარი ასაფრენი ბილიკი განუსაზღვრელი ბადით დაიხურა, რაც ვიზი არის აეროპორტში მუშაობის საშუალებას არ მისცემს. ქუთაისის ვიზი არის კი სილიკონიდან დაგეგმილ ფრენებს უკვე კავალას აეროპორტიდან უცვლელი განრიგით განახორციელებს, თუმცა მომხმარებლებისთვის, რომელთაც სალონიკის ფრენის ბილეთები წინასწარ ჰქონდათ დაჯავშნილი, ავტომატურად დაიჯავშნება ბილეთები კავალას აეროპორტიდან დაგეგმილ ფრენებზე და 9-დან 23 დეკემბრამდე უკვე ვიზი არის თავის მგზავრებს სალონიკის აეროპორტიდან კავალას აეროპორტში ტრანსპორტირებით უზრუნველყოფს. სალონიკიდან მიმავალი მგზავრები კი აეროპორტში რეის გაფრენამდე დაახლოებით 4-5 საათით ადრე უნდა ეწვიონ მომხმარებელს, რომელთაც აეროპორტის სრულება არ სურდა, შესაბამისად შესაძლოა რომ პრობლემები შეექმნათ. ამ შემთხვევაში ავიაკომპანია შეთავაზებას აკეთებს, რომ ყოველგვარი დანაკარგის გარეშე აუნაზღაურდებათ ბილეთის საფასური. კურორტ გოდერძზე კი 10 დეკემბერს სამთრის სეზონი მესამედ გაიხსნა. გოდერძის უღელტეხილი მოთხილამურებს 2 საბაგირო გონდოლას და ბაბლის ტიპის ხაზს შესთავაზებს, რომელთა ტრასების საერთო სიგრძეც 8 კილომეტრია. წლევანდელი სეზონისათვის კურორტს 2 მცირე ზომის საბაგირო, 200 მეტრიანი ბიგელი და 80 მეტრიანი საჩურჩიალო შეემატა და საბავშვო არეალიც მოეწყო. დაგეგმილი იყო ასევე სხვადასხვა სახის გასართობი ღონისძიებების გახსნაზე. გოდერძის ზღვის დონიდან 2200 მეტრზე მდებარეობს და კურორტს რეგიონში ყველაზე გრძელი სათხილამურო ტრასა აქვს. საბაგირო გზის ყველაზე მაღალი ადგილი კი აქ ზღვის დონიდან 2350 მეტრია. ჩინელი ინვესტორები საქართველოში დუტის ქურთუკების წარმოების შექმნას აპირებენ ქვეყანაში დამზადებული პროდუქციის ევროკავშირის, ამერიკის და კანადის ბაზრებზე გატანას და 300-ზე მეტი ადგილობრივი მუშახელის ჩინეთის ტექსტილის საწარმოში გადამზადებას. ჩინური მხარე ქვეყანაში ტექსტილის სფეროში ინვესტირებას და საპარტნიორო ფონდთან ერთობლივ პროექტის განხორციელებას აპირებს. ამ მიზნით ფონდში გამართულ შეხვედრაზე მხარეებმა პროექტის დეტალები განიხილეს იმ შელის სამოქმედო გეგმაზე, რომლის მიხედვითაც საქართველოში დუტის ქურთუკების ქარხანა უნდა აშენდეს და წინასწარი პროექტით ცნობილი ბრენდებისათვის საექსპორტო პროდუქციაც დამზადდება. საწყის ეტაპზე კი განსაკუთრებული ყურადღება EIS ბრენდს დაეთმობა, რომელიც ჩინეთში 1972 წლიდან იწარმოება და ექსპორტზე მსოფლიოს ყველა ქვეყანაში გადის. პროექტის ფარგლებში საქართველოსთან ჩინეთში ცნობილი ტექსტილის საწარმოებში 300-ზე მეტი მუშახელის გადამზადებაა დაგეგმილი. ადგილობრივ წარმოებასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება და რა თქმა უნდა ჩვენი სიუჟეტების სერიიდან მორიგი საინტერესო რეპორტაჟი და შემოგთავაზოთ თაფლი, რომლის წარმატების გაზრდაზე საქართველოს 2 მხარე გაერთიანებული ძალებით მუშაობს. კოოპერატივის შექმნამ ლეჩხუმისა და სამეგრელოს მკვიდრნი გააერთიანა და მუშაობის პროცესი კიდევ უფრო გაამარტივა. ღვთისმშობლეთმა ფუნქციონირება ევროკავშირის პროექტ ემპარტის საშუალებით დაიწყო. კოოპერატივში წარმოებული თაფლის უპირატესობები და სამომავლო გეგმები ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში ვნახოთ. მივდივართ სკასთან პირველად რომ მივარ, უნდა დაუვოლოთ. რომ ფუტკარმა არ დაგვნესტროს. აი, ხდით საქმეს. აქ არის განლაგებული 12 ჩარჩო. ამ 12 ჩარჩოზე ძლიერ ოჯახებს შემოტანილი აქვს თაფლი. ბატონო. ეს ცაგერის მუნიციპალიტეტის სოფელი ორბელია, სადაც მეფუტკრეობის დარგის განვითარების მიზნით 2 წლის წინ კოოპერატიული გაერთიანება მთისნობათი ჩამოყალიბდა. კოოპერატივში ერთდროულად საქართველოს 2 რეგიონი, ლეჩხუმი და ლენტეხი გაერთიანდა. ფუტკრის მოვლას კი დაბოლვით იწყება, რაც მისი დანესტვრის განგვიცავს. კოოპერატივში გაერთიანებული მეფუტკრეები აღნიშნავენ, რომ ფუტკრისთვის აუცილებელია მომთაბარეობა. ყავს 15 ოჯახი. ამ ოჯახებს ვული ძალიან კარგად და ვამთაბარებ. მომთაბარეობა არის აუცილებელი. მიყავს იმერეთის ზონაში, იმერეთის ზონიდან შემდეგ გამოვდივართ ლეჩხუმში და შემდეგ მთაში აყვავს. მომთაბარეობა როცა გვაქვს, ძალიან არის შედეგიანი.
წელს დაახლოებით მე ერთი ოჯახიდან მივიღე 30 კილოგრამი თაფლი. გამოვიღე აკაციის თაფლი და ასევე წაბლისა და ცაცხვრის თაფლი. თისნობათი იმ კოოპერატივების რიცხვშია, რომელმაც ევროკავშირისა და Kia International-ის ერთობლივი პროექტის იმპარტის დაფინანსება მიიღო. მათი თქმით, მიღებული დაფინანსება კოოპერატივს დაეხმარა საქმიანობის განვითარებაში. აღნიშნული თანხებით ადგილობრივებმა შეიძინეს ფუტკრის ახალი ოჯახები და ის ინვენტარი, რომელიც მათი მეურნეობისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ჩვენს მუნიციპალიტეტში ფუნქციონირებს Kia საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელმაც დიდი წვლილი იწანა კოოპერატივებს და კერძოდ ამ კოოპერატივის განვითარებაში. აქ გამოცხადებულ საგრაფო კორპუსში აღნიშნული ჩვენი კოოპერატივა მიიღო მონაწილეობა, გაიმარჯვა და დაფინანსდა დაბრუნებადი გრანტით. მიღებული ამ გრანტით მიიღეს საჭირო მოთხოვნის შესაბამისად სატრანსპორტო საშუალება, რითაც ახდენენ კუთვნილი ფუტკრის ოჯახების გადაადგილებას, მომთაბარეობას, ასევე ინვენტარი. თისნობათის წევრები საქმიანი დილის კამერასთან საუბრისას გამოყოფენ იმ სირთულეებს, რომელიც კოოპერატივის შექმნამდე ჰქონდათ და აღნიშნავენ, რომ დაბრუნებადი გრანტის სისტემამ, რომელიც ევროკავშირმა იმპარტის საშუალებით მათ გადასცა, მრავალი დაბრკოლება გადაალახვინა. კოოპერატივის ჩამოყალიბება შედგა როგორ? აი ჩვენ ერთობლივი მეგობრული კავშირი გვაკავშირებდა პირველად. თითქმის ერთად მუშაობდით ერთად, მაგრამ მაინც ერთნაირი კავშირები არ ჰქონდა. როცა ეს პროგრამა შემოვიდა, ჩვენ ფაქტიურად მოგვაწოდა პროგრამა თანხობრივად დაგვეხმარა, შევიძინეთ მანქანები. რაც შეეხება Kia-დან დაფინანსებულ თანხას, რომელმაც საშუალება მოგვცა მთელი 2 წლის მანძილზე არაფერი არ გადაგვეხადა, ხოლო ახლა უკვე ვიწყებთ გადახდას ეტაპობრივად და გვაქვს 3 წლიანი პერიოდი ამ დაბრუნებადი გრანტის უპროცენტო ფულის ფაქტობრივად მარტოდ ძირს ვაბრუნებთ. ძალიან დიდი საშუალება მოგვცა ამან განვითარებისა და ფაქტიურად როცა გამოვითვალეთ, ჩვენ თვეში თითოეულ კოოპერატივს გვჭირდება დაახლოებით 100 კილოგრამი თაფლის გაყიდვა, რომ ჩვენ ეს თანხა უკან დავაბრუნოთ. და რაც ეს კოოპერატივისათვის დიდი ტვირთი არ იქნება. თისნობაში განგვიმარტავენ, რომ მოთხოვნა თაფლზე დღითი დღე იზრდება, რაზეც შემოსავლის ზრდაც მეტყველებს. ამასთან კოოპერატივმა უკვე დაიწყო გრანტის რეგულარული დაბრუნებაც. ცოტა ბაზარი ჭირს, მაგრამ შედარებით იმის მე რაც გავიერთიანეთ კოოპერატივში ჭირდა შედარებით. ახლა რაც გავიერთიანეთ კოოპერატივებში ამათ დახმარებით ბაზარიც გამონახული არის და შედარება არ არის, უფრო კაი ბაზარი ვქოთ, უფრო კაი გასაღები გვაქვს შედარებით. მეფუტკრეთა გაერთიანებამ თისნობათი ორ ძირითად პროდუქტს სვანურ თაფლსა და ალპურ ნექტარზე მუშაობს. კოოპერატივის წევრები იმედოვნებენ, რომ სამომავლოდ ბაზარზე მიწოდება და მოთხოვნა კიდევ უფრო დაბალანსებული იქნება, რათა ის შესაძლებლობები, რომელიც ევროკავშირმა და Kia International-მა იმპარტის პროგრამის ფარგლებში მათ შესთავაზა, სრულად იყოს გამოყენებული და რეალიზებული. და ბიზნეს სიახლეებს კიდევ ერთი ამბით გავაგრძელებთ, რომელზეც სტუმართან ერთად უფრო ცლად ვისაუბრებთ უკვე მომდევნო ბლოკებში. ბიჯეო ჯგუფმა მისი შვილობილი ემკვადრატი უძრავი ქონების მიერ უმსხვილესი ფრანჩაიზული ხელშეკრულების გაფორმებასთან დაკავშირებით გააკეთა განაცხადი. Georgian Retail Center-მა გაფორმებული ხელშეკრულების მიხედვით დეველოპერული კომპანია თბილისის აეროპორტის მიმდებარე საცხოვრებელ კომპლექსს ააშენებს და ამ კომპლექსში 3600 საცხოვრებელი განთავსდება. პროექტი 10 ფაზად განხორციელდება და დაახლოებით 4-5 წელი დასჭირდება. ბერი გაბრიელ სალოსის გამზირზე მდებარე კორპუსში კი სადაც ანტიტერორისტული სპეცოპერაცია განხორციელდა თბილისის მუნიციპალურმა ლაბორატორიამ შემოწმება დაასრულა. ადგილზე თბილისის მერის მოადგილე ირაკლი ბენდელიანი იმყოფებოდა და როგორც მან მედიასთან განაცხადა, ასევე გივი კუბლაშვილმა ისაუბრა ჟურნალისტებთან, სამსახური სამუშაოებს უკვე იწყებს და აღდგენითი სამუშაოებისთვის დაახლოებით 300,000 ლარია გამოყოფილი. მერის მოადგილემ ასევე განაცხადა, რომ კორპუსი საცხოვრებლად უსაფრთხოა და უახლოეს პერიოდში აღდგენითი სამუშაოები ჩატარდება. განმარტავს, რომ 5 ბინა სრულად არის აღსადგენი, 2 ბინას კი მცირე დაზიანებები აქვს და შესაბამისად, სწორედ ამ მასშტაბით მოხდება სარემონტო სამუშაოები.
გერმანულმა პრემიუმ კლასის ავტომობილების წარმოებელმა კომპანიამ Mercedes-Benz-მა კი მიმდინარე წლის 11 თვეში 2 მილიონზე მეტი ავტომობილის რეალიზება მოახერხა და ეს ის მონაცემია, რასაც კომპანიამ გასულ წელს 12 თვეში მიაღწია. კომპანიის მსუბუქ ავტომობილებზე მოთხოვნა ნოემბრის თვეში 195,698 შეადგინა, რაც გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით 7%-ზე მეტია. საერთო ჯამში კი კომპანიამ ამ წლის 11 თვეში 2,95,810 ავტომობილი გაყიდა. შეხოთაშორის ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ამ მონაცემებში არ შედის კომპანიის კუთვნილი სატვირთო და კომერციული დანიშნულების ავტომობილების და ავტობუსების გაყიდვები. ამ მონაცემებში ასევე არ ითვლება Mercedes-ის შვილობილი ბრენდის Smart-ის გაყიდვები, რომელიც ნოემბერში თითქმის 7%-იან შემცირებას აფიქსირებდა და 11,654 ერთეულამდე დავიდა წლის განმავლობაში, როდესაც 123,130 შეადგენდა, რაც ასევე კლება თითქმის 5%-ით წინა წელთან შედარებით. კომპანია Apple კი აპლიკაცია Shazam-ის ყიდვას აპირებს. აპლიკაცია, რომელიც მომხმარებელს აძლევს შესაძლებლობას, რომ მუსიკა ტელეფონის მიდებით ამოიცნოს, ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს. ის ამ დროისთვის მჭიდროდ არის ინტეგრირებული Apple-ის ასისტენტ Siri-ში და iPhone-ის მომხმარებლები, ვისაც დაინტერესება აქვთ Shazam-ის დახმარებით, სწორედ სიმღერის ამოცნობას ახერხებენ და აპლიკაცია სიმღერის იდენტიფიკაციას სწორედ მას შემდეგ აკეთებს, რაც მიმართვა იქნება დაფიქსირებული. მაგრამ Shazam-ს უკვე სხვა ფუნქციებიც აქვს, მას შეუძლია რომ ამოიცნოს სატელევიზიო შოუები, რომელიც ჯერჯერობით თავად iPhone-ის მომხმარებლებს მის გარეშე არ შეუძლიათ. ესეთი ამბები იყო ბიზნეს სიახლეებიდან. გასულ უქმეებზე ამ ეტაპისათვის რაც მოვაგროვეთ, თუმცა წინ გველოდება სავალუტო მიმოხილვა და ამას უკვე გიორგი უზრუნველყოფს. ამ უქმეებზე ლარი, როგორც მოგახსენეთ, შედარებით კარგი პოზიციებით და ქცევით იყო წარმოდგენილი. დოლართან მიმართებით პოზიციები 2 თეთრზე 21-ით გაიმყარა და მისი ფასი 2 ლარი და 67 თეთრია. ევროსთან კიდევ უფრო უკეთ წარმოჩინდა ჩვენი ეროვნული სიამაყე და გამყარება 3 თეთრს აჭარბებდა. ქუჩაშიც და ეროვნული ბანკის ოფიციალური კურსი 3 ლარი და 14 თეთრი გახლავთ ევროსთან მიმართებაში. ეროვნულ ვალუტასთან გაუფასურდა თურქული ლირაც, იგი 79 თეთრი ღირს, ფუნტ სტერლინგის ღირებულება კი 3 ლარი და 60 თეთრია. ამასობაში რა ხდება მსოფლიო ბირჟებზე? გასული კვირის მიწურულს ოქრო და ვერცხლი გაიაფდა. ნავთობი გაძვირდა. მსოფლიო ბაზარზე უნცია ოქროს ფასი $1,246 და 70 ცენტია, ხოლო უნცია ვერცხლი $15 და 75 ცენტი პასუხს. Bloomberg-ის მონაცემებით მსოფლიოს სამყარო სანავთობო ბირჟებზე ლონდონსა და ნიუ-იორკში სამუშაო კვირის მიწურულს ვაჭრობის შედეგად ნავთობი მაინც გაძვირდა. ლონდონის ბირჟაზე ბრენტის ტიპის ნავთობის ფასმა ბარელზე $62 და 45 ცენტი შეადგინა. ამინდის პროგნოზის დროა, რომელსაც კვლავ ანა გაგვაცნობს სულ ამდენიმე წამში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. თავს აწვიმს დღევანდელი დღის განმავლობაში თითქმის ყველა ქალაქში. თავად გარემოს ეროვნული სააგენტო კი უფრო დეტალურად ინფორმაციას ასეთი ფორმით გვაწვდის, რომ ამინდი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთ ზოგიერთ რაიონში ნალექი მთაში თოვლის სახით და მაღალ მთაში ქარბუქით, ზოგან დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი იქროლებს. სოხუმში იწვიმებს და 10 გრადუსი იქნება, ბათუმში 8 გრადუსი დაფიქსირდება, წვიმასთან ერთად რა თქმა უნდა, ისევ როგორც ქობულეთსა და ფოთში, თუმცა აქ 9 და 10 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში. ქუთაისში იწვიმებს 8 გრადუსი ამოსალოდნელი, ზუგდიდში 9, ნოზურგეთში 9 გრადუსი და ონში 4 გრადუსი იქნება, თუმცა აქ უკვე თოვს. გორშიც მოთოვს და 5 გრადუსი იქნება, ცხინვალშიც ასევე თოვლი ამოსალოდნელი და 4 გრადუსი დაფიქსირდება, მარნეულში თოვლ-ჭყაპია ნავარაუდები და 5 გრადუსი, რუსთავში 6 გრადუსია და შესაძლოა მცირე წვიმაც
იყოს მცირე თოვლიან ავარაუდევი ახალციხეში 3 გრადუსთან ერთად, ბათუმშიც ბორჯომშიც მოთოვს და 3 გრადუსი იქნება, ბაკურიანში 2 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა და აქაც თოვლია მოსალოდნელი, ახალქალაქში კი თოვლთან ერთად 4 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. სტეფანწმიდაში მოთოვს და 3 გრადუსიან ავარაუდევი, თელავში 7 გრადუსი იქნება და უნალექოთ ჩაევრის დღე, რაც შეეხება დედაქალაქს, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, შესაძლოა იყოს მცირე წვიმაც და იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი, რომელიც დღის მეორე ნახევარში დრო გამოშვებით გაძლიერდება კიდეც. არის მაქსიმალური ტემპერატურა კი 6 გრადუსი იქნება. სხვა შორის ამჩვევია ანას ამინდის პროგნოზზე და გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციაზე დამატება, თუმცა დღესაც და ხვალაც ამ დეკემბერს მოსალოდნელია მეწყორულ გვარცოფული პროცესების გააქტიურება, უფრო ზუსტი ციტატით კი ასეთი ამბებია. დასავლეთ საქართველოს მაღალმთიანეთში დაფიქსირდა უხვი ნალექი თოვლის სახით და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურის მატებისა და 11 დეკემბერს მოსალოდნელი ნალექის გამო 10-დან 12 დეკემბრის ჩათვლით მოსალოდნელია მეწყორულ გვარცოფული პროცესების გააქტიურება. ეს არის ციტატა, რომელსაც ჩვენ ვადასტურებთ გარემოს ეროვნული სააგენტოს განცხადებიდან. მშვიდობიან კვირაულს უსურვებ და ორშაბათს საქართველოს შემოსავლიან სასთავარია. ყავი და ბარაკა კიდევ ერთხელ. ყავიდით მოკლე რეკლამაზე. პირველსაც ჭირდება თავის შემოსავლები, მალე დაგიბრუნდებით. ახლა უკვე პირადად უნდა გაგაცნოთ 20 წლის ლუკა ლომთაძე, რომელიც მსოფლიოს ყველაზე პოპულარული სოციალური ქსელის Facebook-ის გუნდს მაისიდან შეუერთდება. ქართველი სტუდენტი, რომელიც ამჟამად შტატებში სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის კომპიუტერული ინჟინერიის ფაკულტეტზე სწავლობს, Facebook-მა 250,000 აპლიკანტ შორის შეარჩია კონკურსის შედეგად კი ლუკა ლომთაძე იმ 300 სტუდენტ შორის იქნება, რომლებიც კომპანიაში გაევლიან სტაჟირებას. ლუკა გვერდება უკვე ამერიკის შეერთებული შტატები და Skype-ის დახმარებით, დილა მშვიდობის, მაქაური დროით, საღამო მშვიდობის, ლუკა, მოგესალმებით. მადლობა მინდებით კონცერტისთვის. კიდევ ერთხელ რომ შედგა ჩვენი შეხვედრა, ძალიან მიხარია. მოგვიყევი როგორ მოხვდი Facebook-ში, რა ეტაპები გაიარე და საერთოდ რატომ გადაწყვიტე მონაწილეობა ამ კონკურსში? როცა ჩამოვედი სან-დიეგოში, თვითონ Facebook-ის რეკრუიტერები შემეხმიანნენ და მითხრეს, რომ დაინტერესებული იყვნენ ჩემი რეზიუმეთი. შედეგად მიმწვეს პირველ ტექნიკურ ინტერვიუზე, პირველი ტექნიკურ ინტერვიუს შემდეგ მალევე მიმწვეს მეორე ტექნიკურ ინტერვიუზე და ჯამში მივიღე ოფერი, რომ მემუშავა ზაფხულში როგორც software development-ის ინტერნი მთავარ ოფისში. ანუ 250,000 ადამიანთან იყო გასაუბრება ჯამში? 250,000 აპლიკანტიდან ძალიან ცოტა ხდება ზოგადად გასაუბრებაზე, მთლიანად გასაუბრებაზე მოხვედრა, რომ დამოკიდებული არის რეზიუმეზე და წარსულის გამოცდილებაზე. ზუსტად არ ვიცი რამდენი პროცენტი ხდება გასაუბრებაზე, მაგრამ მთლიანად მას შემდეგ რაც მოხდები გასაუბრებაზე, ერთადერთი რითაც არჩევენ კანდიდატურას არის მისი ტექნიკური შესაძლებლობები და სწორედ მთელი ეს ტექნიკური გასაუბრება მთლიანად იმას ემსახურებოდა, რომ გაიტესტათ ყველა კანდიდატის, ვინც აარჩიეს ტექნიკური შესაძლებლობები. ლუკა, რა უნდა გააკეთო? რა იქნება ამ შემთხვევაში შენი პროფილი, რაზე უნდა იმუშაო, ეს წინასწარ თუ არის შენთვის ცნობილი და რამდენად, თქვათ, სიახლე არის შენთვის ასეთი მიმართულებით მუშაობა? თვითონ გუნდების არჩევის პროცესი ერთი თვით ადრე ხდება, სანამ სამსახურს დავიწყებ. გუნდს გირჩევენ იმის მიხედვით, თუ რა სფეროში გაქვს ყველაზე მეტი გამოცდილება. და თვითონ პროექტი ანუ ზოგადი მიმოხილვა რომ გავაკეთო, იქნება თვითონ software development-ი, ანუ პროგრამირება და რაც შეიძლება ოპტიმალური კოდის დაწერა, რომ ნებისმიერი პრობლემა, რაც რეალურ ცხოვრებაში ამ ხელა დიდ კომპანიას აქვს, რაც შეიძლება ოპტიმალური გზით გადაიჭრას, რაც შეიძლება მოკლე დროში, რაც შეიძლება მოკლე რესურსების გამოყენება. ლუკა, შენს გარდა ვინმე ქართველი არის Facebook-ში დასაქმებული, შენ გექნება იმასთან კონტაქტი თუ? ბევრს ვიცნობ ძალიან, სადღაც 4 არის, ვისაც პირადად ვიცნობ. და მეორე შემდეგი თაობა, რომელიც ეხლა მოხდა და ძალიან მიხარია, რომ მაგ ქართველების ეშინეს. წინა თაობის წარმომადგენლები, ლუკა, არიან თუ არა, ასევე Facebook-ის ამერიკულ ოფისში წარმოდგენილი, თუ ძირითადად მაინც რეგიონალურ
წარმომადგენლებში არიან გადანაწილებული? მე ვიცნობ, მე ვისაც ვიცნობ, მათი ძირითადი ნაწილი სწორედ ამერიკულ უნივერსიტეტებში სწავლობდა აქ და ამჟამად ამერიკის ოფისებში მუშაობს. ფლობ თუ არა ინფორმაციას იმ ქართველებზე, რომლებიც რაღაც შედარებით უკვე მაღალ პოზიციებზე არიან Facebook-ში წარმოდგენილი. ცოტა გავთამამდი შენი მაგალითიდან გამომდინარე. ჩემ სფეროში დიახ. და რა პოზიციაა ეს დაახლოებით? ხო. full time ან სულ განაკვეთზე მუშაობენ software development-ში და მთელი ამ internship-ის თავარი დანიშნულება არის ის, რომ ის კანდიდატები, რომლებიც უნივერსიტეტს დაამთავრებენ, შემდგომში აიყვანონ სრულ განაკვეთზე სამუშაოდ. ლუკა, სწორედ ესეთ ადამიანებს. რამდენად ხედავ პერსპექტივას და გაქვს თუ არა სრული, რომ სტაჟირების შემდეგ უკვე გააგრძელო შენს მუშაობა და მაინტერესებს იმ სტუდენტების ეხლა რო გიპასუხოს, არა. რა? ხო, შეიძლება იყოს უკეთესი არჩევანიც. არა, უკეთესი არჩევანი ექნება დარწმუნებული ვარ, მას შემდეგ რაც Zuckerberg-ს და სხვებს ხელს ჩამოართმევს და იტყვის, რომ შემდეგი ეტაპია საჭირო და რა ვიცი, Tencent-ს ან რაღაცას უამრავი სხვა კომპანიას რა შენი გეგმებიდან გამომდინარე ეს არის ხო, სურვილები რამდენად უკავშირდება თუნდაც Facebook-ში მუშაობას მომდევნო რამდენიმე წლის განმავლობაში ან თვეების განმავლობაში? თუ რამეა გაგიცნო. ამ ეტაპზე როგორც ვარ, ან თავარი მიზანი ის იყო, რომ აქ მომხვედრილი ყავი, რადგან გამომიცადა ჩემი შესაძლებლობები და გარდა ამისა ფინანსურად გამختارიყავი უფრო სტაბილური, რადგანაც Facebook-ში მუშაობა ძალიან მაგარ პროგრამულ სამსახურად ითვლება. თვითონ მომავლის გეგმებს რაც შეეხება ხანგრძლივ მომავლის გეგმებზე, რამდენიმე სტარტაპი მაქვს და ზოგადად მინდა რომ ჩემი საკუთარი software-ები და ჩემი საკუთარი ბიზნესი შევქმნა, ჩემი სფეროში მე თვითონ შევქმნა ისეთ რაღაცები, რაც ჯერ კიდევ არ არის შემოვიტანო ინოვაციური პროექტი თვითონ ამ ბაზარზე და გავაკეთო მთლიანად ჩემი software-ი და თქვა და არ ვიმუშაო ვინმე სხვისთვის. ანუ Facebook-ში არ არის შენი ინტერნობიდან გამომდინარე დათქმა რომ შენს სხვა პირად ბიზნესებს ვერ მიხედო, ხო? ანუ ეს შესაძლებლობა გრჩება. ანუ სამწუხაროდ ეგ დათქმა არის, რომ იმ პერიოდში, როცა Facebook-ში ვიმუშავებ, არ შემიძლია სხვა პროექტებზე მუშაობა, მაგრამ მზად ვარ იმ გამოცდილებისთვის, რაც წინ მელის, ოდნავ დავაპაუზე ჩემი სამუშაოები და ჩემი ის პროექტები, რაც ამ ეტაპზე მაქვს. საოცარი მსხვერპლი იქნება, დარწმუნებული ვარ, არ მოაკლებ ყურადღებას საკუთარ სტარტაპებსაც. ეს ინტერნშიპი რამდენი ხანი გრძელდება? არის ის time limit-ი, კონტრაქტიდან გამომდინარე თუ რა ფორმატია? იმ სტუდენტებს, რომლებსაც ანუ ეხლა მიწერს მაინც სრული განაკვეთით მუშაობა, შესაბამისად ამერიკაში ვერ ახერხებენ სტუდენტების full-time-ზე დასაქმებას, იმ შემთხვევაში თუ სტუდენტი თან სწავლობს. შესაბამისად, საზაფხულო სემესტრში მაქვს ეგ საშუალება, რომ მიმუშაო Facebook-ში პარალელურად და თან უნივერსიტეტში ჩვეულებრივად კრედიტს ვიღებ ამაში. მე მგონი ლუკას შემთხვევის მაგალითი, როცა ძალიან ბევრი ახალგაზრდა ამ წარმოდების გაზიარებას ისურვებდა, ამიტომ მინდა მოკლე შენეული შეფასება მოვისმინო იმაზე, რა არის საჭირო იმისათვის, რომ ასეთ ეტაპზე მივიდეს ახალგაზრდა და გქონდეს შესაძლებლობა, რომ თუნდაც სტაჟირება გაიაროს Facebook-ში ან ისე დიდ კომპანიაში, როგორიც Facebook-ია. შენ რა გამოგადგა ყველაზე მეტად იმ განათლების ეტაპებიდან, რომელიც ამ პერიოდის განმავლობაში გაიარე ამ მიმართულებით? მე ვთვლი რომ თვითონ მონდომება არის ყველაზე მთავარი, რამდენად მიზანდასახული ადამიანი. ზოგადად ვთვლი რომ შეუძლებელი არაფერი ადამიანისთვის და პირადად ჩემზე ვთვლი რომ იმ გამოცდილების გარდა რაც მე დავაგროვე, აგრეთვე იყო ცოტა იღვალის ამბავიც, რომ თქვათ დაგინახოს ამ ხელა კომპანიამ და მიგიწვიოს თვითონ ინტერვიუზე, რადგანაც მართლა ძალიან ბევრი ადამიანი აგზავნის და შეიძლება ძალიან მაგარი ადამიანი ვერც კი მოხვდეს ინტერვიუზე. ბარაკა და იღბალი იყოს მუდმივად თამდევი, ლუკა, პირადად თქვენი და სხვა ქართველების, ვინც Facebook-ში შრომობენ, ერთი ესეთი თემა, ანუ კითხვა-ათლად არ გამოდის. მე რამდენადაც ვიცი, მაისში იწყებს ლუკა სრულფასოვან მოღვაწეობას Facebook-ში, ხო? ძალიან კარგი. მოდი, ერთი ესეთ თემაზე შევთანხმდეთ, მარტო ჩვენ რო არ ვიყოთ. იმედია Facebook-ში მუშაობიდან გამომდინარე, ის დათქმა არ იქნება, რომ მაისის თვეში არ მოგიკითხოთ პირდაპირ ეთერში და პირველი შტაბეშტილებები არ გაუზიაროთ ერთმანეთს, რა არის ეს საქმე, მაგრამ მეორე ესეთი თხოვნა მაქვს, რომ საინტერესო სტატიის იდეა გამიჩნდა Forbes-ისთვის, ქართველები Facebook-ში. და მოდი იქნებ თავი მოუყაროთ ყველას, ვისაც იცნობ,
ვინც უნდა გაიცნო და რაღაცა ესეთი ძალიან საინტერესო ეს არ გამოვა მარტო ლიდერბორდივით, რაღაც მე მგონია რომ მაგარი სტატია გამოვა, იმიტომ რომ ყველას ეგონება რომ ესენი არიან ადამიანები, ვინც ქსელში არიან 24 საათი, მილიონ ნახევარ დანარჩენ ქართველთან ერთად, მაგრამ Facebook-ში რომლებიც შრომობენ, აი ეს ქართველები მე მგონი ნამდვილად იმსახურებენ წარმოჩინებას, რა სიტყვი. მე მგონი არაჩვეულებრივია. იმიტომ რომ თვლი რომ ერთ-ერთი ყველაზე მაგარი პროგრამისტები, ვისაც მე ვიცნობ, არიან სწორედ ესეთ კომპანიებში ქართველები და არა მარტო Facebook-ში, აი ძალიან ბევრ ქართველს ვიცნობ, ვინც Google-შიც მუშაობს და ტოპ კომპანიებში ზოგადად მუშაობენ და თვლი რომ ნამდვილად იმსახურებენ ეგეთ რამეს, როგორც იქნება თქვა Forbes-ში სტატია და ძალიან მინდა რომ ყველა ქართველმა გაიცნოს ისინი. თქვენ გაქვთ Forbes-ში სტატია. ამის პირობას გაძლევთ მე. წარმატებას გისურვებთ ყველას ერთად და რა თქმა უნდა ყველას დამოუკიდებელ კარიერაში. მადლობა ლუკა ლომთაძეს, სან-დიეგოს უნივერსიტეტის სტუდენტს, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდებოდა. ნამდვილად არიან ეს ადამიანები, ის მაგალითები, რომელიც ვფიქრობ, ბევრ ახალგაზრდას მომავალში დაეხმარება. ბიზნეს სიახლეებში ჯერ კიდევ ანამ დაანონსა სატარიფო ცვლილებებთან დაკავშირებული სხდომა სემეგში. სწორედ სატარიფო პოლიტიკა იყო ანა შატო მუხრანში ჭიქაღვინოსთან განსახილველი კიდევ ერთი თემა ელენე კვანჭილაშვილს და მის სამ სტუმრებს შორის ბიზნეს მედია ლანჩის მორიგი ვიდეო ამჯერად საქმიანი დილის მაყურებლებისთვის. შატო მუხრანში პირველ ქართულ შატოში, სადაც ბიზნეს ლანჩისთვის და ჭიქაგვინისთვის საუკეთესო გარემოა. ყოველთვის სასარგებლოა, როდესაც ვიცით რა მოლოდინი უნდა გქონდეს ტარიფებთან დაკავშირებით და ვინ გაგვარკვევს ამ თემაში იმაზე უკეთ, ვიდრე კომუნალური ბიზნესის აღმასრულებელი დირექტორი, კვლევითი კომპანიის ხელმძღვანელი და ყველაზე მსხვილი ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი. მოდი გავიცნოთ ლიდერები. ლექსო ალექსიშვილი ერთ დროს თავად საჯარო სექტორის წარმომადგენელი, დღეს საჯარო და კერძო სექტორს პროფესიონალური ანალიზით, რჩევებით და რეკომენდაციებით ამარაგებს. PMCG კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელს ლექსო ალექსიშვილს სხვადასხვა დროს ეკონომიკის და ფინანსთა მინისტრებად მუშაობის გამოცდილებაც აქვს. ირაკლი ასლანიშვილი 14-წლიანი პროფესიული გამოცდილებით წამყვან კომერციულ ბანკებში, 10-წლიანი გამოცდილებით სხვადასხვა აღმასრულებელ პოზიციაზე. ირაკლი ასლანიშვილი დღეს საქართველოს ყველაზე მსხვილი ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორია და აქტიურად უჭირავს ხელი ბიზნესის პულსზე მთელს ქვეყანაში. არჩილ გაჩეჩილაძე, ქვეყნის წამყვანი საინვესტიციო ბანკირი, რომლის დღის წესრიგშიც დღეს ახალი გამოწვევები და საკმაოდ ამბიციური გეგმებია. 2017 წლის იანვრიდან არჩილ გაჩეჩილაძე ხელმძღვანელობს ჯორჯია გლობალ იუთილითის, საქართველოში კომუნალური და ენერგეტიკული აქტივების მფლობელ კომპანიას, რომელიც 2-3 წელიწადში აქციების საჯარო შეთავაზებას აპირებს. თავიდანვე ხომ არ გამოვკვეთოთ, ესე ვთქვათ, მოგებულები და წაგებულები დაბალი და მაღალი ტარიფების. ხო, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ის რომ ტარიფი იქნება დაბალი, თავისთავად ეს არ ნიშნავს იმას, რომ ფასი ამას არ იქნება და მოსახლეობა ამის ფასს არ იხდის. ეს არის ილუზია და ეს არის პრაქტიკულად ყოველი. რეალურად ხდება ის, რომ ამ ხელოვნურად დაწეული ფასის გადაფინანსება ხდება, გადაფარვა ხდება სხვა წყაროებით. ამ შემთხვევაში ეს წყაროები შეიძლება იყოს მათ შორის ბიუჯეტი, შეიძლება იყოს სხვადასხვა წყაროები ამავე დროს, თუმცა უმრავლეს შემთხვევაში ეს საბოლოო ჯამში დავდივართ ბიუჯეტზე. ბოლო პერიოდში იყო გარკვეულწილად აქ სოციალური ფაქტორებისა და თქვა ტარიფებთან მიმართებაში ვერ შეძლო თქვა სახელმწიფომ ისეთი გადაწყვეტის მიღება, რაც დარგს შეუწყობდა ხელს განვითარების კუთხით და ამ მიმართულებით ჩვენ ნახეთ კიდევაც რომ ენერგეტიკაში ზოგადად ინვესტიციების კლება მოყვა. იმიტომ საბოლოო ჯამში ეს დარგი მიზიდველი იყო იქიდან გამომდინარე რომ
რეალურად ტარიფი იძლეოდა ამის საშუალებას და მეორეს მხრივ თქვათ ის ბუნებრივი რესურსები, რომელიც თქვათ ენერგეტიკას ხდიდა საინტერესოს. რეალურად ამ ხელოვნურად დაწეული ფასით ყველაზე უფრო მეტად სარგებლობს ის, ვინც მეტ ელექტროენერგიას მოიხმარს. გამოდის, რომ რეალურად ჩვენ ვაფინანსებთ არა მას, ვისაც ყველაზე უფრო მეტად უჭირს და ყველაზე ცოტას მოიხმარს ელექტროენერგიას მისი სიღარიბიდან გამომდინარე, არამედ მას, ვისაც ყველაზე უფრო მეტად აქვს მოხმარების სურვილიც და შესაძლებლობაც. ბიზნესის მაგალითზე არჩილ, რას აშავებს, ესე ვთქვათ, ხელოვნურად დაბალი ტარიფი. როგორც კი თბილისის გარეთ გავდივართ, მაგალითად ქუთაისი. ქუთაისის სადაც არის ჩვენი პარლამენტი და ასე არ არის 24 საათიანი წყალმომარაგება. და ალბათ დიდი ხანი კიდე გაუჭირდება რომ იყოს და როცა იქნება სუბსიდირებული. და ეს არის მათ შორის ტარიფის აუცილებლად ტარიფი არის ეს თქო დაინტერესება არ არის ბუნებრივი ხე კერძო სექტორის ჩართვა რაღაც ძალდაბანებითი სქემით ვერ მოხდება ეს უნდა იყოს მოტივირებული და თუ არ იძლევა ამის საშუალებას ტარიფი რთულია რომ რომელი კერძო ინვესტორს მოსთხოვო რომ თქვა მოახდინოს ამა თუ იმ ქსელის რეაბილიტაცია. დღეს რომ ჩვენ თქვათ რომ მათ შორის მაგალითად ქუთაისში ერთბაშად ავწევთ ამ ტარიფს და ის მოგცემს ჩვენ დადებით ეფექტს ვერ მოგცემს იმიტომ რომ ის შექმნის ძალიან სერიოზულ პრობლემებს სოციალურ პრობლემებს მათ შორის. ამიტომ ჩვენ უნდა მოვიფიქროთ სწორი გზა, იმიტომ რომ თუ არ არის 24 საათიანი მიწოდება და ნორმალური სერვისი ბუნებრივია მომხმარებელიც უარყოფითად არის განწყობილი და არ უნდა გადახდა და ბევრად უფრო ძვირი უჯდებათ იმ ბაკების რეზერვუარების გაკეთება თუ გაქვთ ნანახი კორპუსების თავზე რო არის აჭრელებული ქაურობა მაგრამ მეორე მხრივ როცა ტარიფს ეუბნები რომ იცი რა არის 50 თეთრი კი არა 70 თეთრი უნდა იყოს კუბმეტრზე მაგრამ აღარ დაგჭირდება ფულის დახარჯვა იმისთვის რომ მოტორი იყიდო რომ ასე ვთქვათ აკაჩო ის რომ რეზერვუარი გაახდოს და ეს ყველაფერი არის ლოგიკური და ლოგიკა არის იმაში რომ უნდა მოხდეს მომატება ტარიფის იმ ლოგიკურ დონემდე რომ ინვესტიციის ამოღება მოხდეს და როგორ უნდა ავხსნათ ის რომ ეს არის ნამდვილად ლოგიკური დონე თუ ეს იქნება კაფიოდ გაწერილი თუ ჩვენ ვეთქვით რომ ერთიანად უნდა გაკეთდეს ეს რა და ის ვისაც გაუჭირდება იმ მოსახლეობას უნდა დავეხმაროთ ის რაღაც ხო არის სახელმწიფო პროგრამაში ვერ გაკეთდება ეს რომ გაკეთდება 3 წელიწადში კარგი იქნება ალბათ ახსნა მიწოდება 3 წელს სხვა იგივე რომ დაიწყოს ესეთი პრობლემური რეგიონები ხა სადაც აი თქვა არჩიკომა ახსენა ქუთაისი ხა გითხრათ პრობლემური რეგიონები თბილისის და რუსთავის და მცხეთის გარდა ყველა პრობლემური ყველა ბათუმშიც არ აგუშავს სხვა შორის თუმცა ბათუმში გაკეთდა უზარმაზარი ინვესტიცია სახელმწიფო ინვესტიცია ჩაიდო იმაში რომ გამართული ყოფილიყო და სახელმწიფომ რამდენად უნდა განახორციელოს ესეთი ტიპის ინვესტიციები და რატომ უნდა ვიხდიდეთ მე და თქვენ ჩვენი გადასახადებიდან მანდამაინც ბათუმის წყლის გადასახადს მე არ ვარ დარწმუნებული. აი სწორედ აქ არის მნიშვნელოვანი რა ალბათ მნიშვნელოვანი არის რომ ხა გამგებლოს ეს თემა თუ არ ეხება ასე რომ შევხედოთ რომ ახსნას აბა სხვა რომელი თემა ეხება. მართლა მაინტერესებს ანუ როგორ შეიძლება ავუხსნათ მოსახლეობას რომ ტარიფის ზრდა არის ლოგიკურ დონემდე ტარიფის ზრდა და არა დაუშვათ აი ბატონ არჩილს არ უნდა რომ დიდი მოგება ნახოს მაგალითად. როგორ არ მინდა მაგრამ ასე ვთქვათ ბუნებრივი მონოპოლია სადაც არის ასე ვთქვათ ეგ რეგულატორი არსებობს და ფასებს გიწესებს. რაღაც რისკზე მიდიხარ ხანდახან შეიძლება წაგება იყოს მაგრამ როგორც წესი გათვლა უნდა იყოს იმაზე რომ როგორც მინიმუმ დაგეგმილი უნდა იყოს მოგება. ტარიფი უნდა იყოს არა ვთქვათ 26 თეთრი როგორც დღეს არის თბილისში და 50 თეთრი ქუთაისში და ფოთში 80 თეთრი. ამას ხას უსმევ რა რომ თბილისში ფაქტობრივად სამჯერ ნაკლებია მაგრამ ჩვენ გვაქვს 24 საათიანი წყალმომარაგება თორე ეს არის კერძო და ეს ყველაფერი ტარიფში რო აისახოს ასე ვთქვათ ლაპარაკია რეგიონებში ახალი ქსელის გაკეთება და ასე შემდეგ ალბათ ლარს შეიძლება გადაცდეს. ეს არის კატასტროფა თუ არა ეს შეიძლება ნიშნავდეს რომ თითო სულ მოსახლეზე თვეში 3 ლარის მაგივრად ვთქვათ ხარჯი კონდეს 5 ლარი. ეს არის კატასტროფა ვიღაცისთვის არის. 80% შემთხვევაში შეიძლება კატასტროფა არ იყოს, მაგრამ ამან შექმნას უკვე ის, რომ ირაკლის გადასახადებით არ დავაფინანსოთ სიტყვაზე არ ვიცი ქობულეთის წყალმომარაგება. ალბათ ამ პრობლემებს ამძიმებს ზოგადი ფონიც, ხო? ანუ დასაქმებულები ცოტანი არიან, ეკონომიკა ნელა იზრდება, შემოსავლები პატარაა და ალბათ მათაც აქვთ ესე ვთქვათ, ისე თქვენ არ გაბრაზებთ ხოლმე ის ფაქტი, რომ უცებ შეიძლება ტარიფი გაიზარდოს, ან რაღაც არ გქონიათ ეგ, რომ აი ეხლა მჭირდება რა. თუ სწორი კომუნიკაცია არის და თუ ახსნილი, ალბათ გაბრაზება ყველაზე ნაკლები თემა. ხდება რა თქმა უნდა სულ არ უნდა იყოს როგორ არის რა თქმა უნდა წყალი რა თქმა უნდა უფასო არ უნდა იყოს და
რატო უნდა იყოს უფასო თუ დანახარჯები არის რეალურად გაწეული კომპანიის თემა წყალი კი არის ბუნებაში სანამ უკანამდე მოვა ის ხო უფასოდ არ მოდის ის წყალი შესაბამისად იქიდან ასე თუ მოვიტანოთ აქამდე და მე აქედან კანალიზაცია წავიღოთ და გაიწმინდოს და უკან ჩაეშვას ხომ დინარეში ეს არის უზარმაზარი ინფრასტრუქტურა და ამას კიდე მოყვება თქვა ის დამატებითი რეგულაციები რომელიც ამ გამწმედ ნაგებობებს ეხება თქვა დამატებითი ვალდებულებები უდღება კომპანიებს რომლებიც თქვა ცალკე არეგულირებენ ცალკე მოითხოვს უფასო მარტო ყველი სათაგურშიო, სათაგურში არ არის ჩვენი ყველი. ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის. დიდი მადლობა. ბიუჯეტის წლიური გეგმის შესასრულებლად 31 დეკემბრამდე $1.6 მილიარდი უნდა დაიხარჯოს. ბირზაშაფის მშენებლობის დაწყება 2018 წელს იგეგმება. ელექტროენერგიის და გაზის შესახებ ახალი კანონის პროექტი პარლამენტს გაზაფხულზე გადაეგზავნება. გასული კვირის ბოლოს არსებული მდგომარეობით საქართველოს 2017 წლის სახელმწიფო ბიუჯეტიდან 10 მილიარდზე მეტი ლარია დახარჯული. გადახდილი გადასახადების ჯამურ მოცულობაში, რაც იმას ნიშნავს, რომ ბიუჯეტის წლიური გეგმის შესასრულებლად 31 დეკემბრამდე $1.6 მილიარდი ლარია კიდევ დასახარჯი. წლის ბოლომდე დაახლოებით $1 ლარის მიმდინარე ხარჯები უნდა დაიფაროს. 154 მილიონი ლარი კი არაფინანსური აქტივების ზრდაზეა დასახარჯი, 346 მილიონი ფინანსური აქტივების ზრდას უკავშირდება ხარჯვით ნაწილში, ხოლო 105 მილიონი წინა წლებში აღებული ვალის დასაფარად არის დასახარჯი. ხარჯავი დაწესებულებების მიხედვით თუ ვნახავთ, მნიშვნელოვანი თანხები აქვს დასახარჯი ჯანდაცვის სამინისტროს 282 მილიონი ლარის მოცულობის, ეკონომიკის სამინისტროს 180 მილიონი ლარის მოცულობის, განათლების სამინისტროს შემთხვევაში 163 მილიონია, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს შემთხვევაში 152, სოფლის მეურნეობის სამინისტროს ჯამში 106 მილიონი ლარი აქვს დასახარჯი, თავდაცვის სამინისტროს კი 84 მილიონი ლარი. ენერგეტიკის სამინისტროს დასახარჯი თანხის მოცულობა 69 მილიონია და შინაგან საქმეთა სამინისტროს შემთხვევაში ეს თანხა 64 მილიონ ლარს შეადგენს. თუ სისტემა არ დამავალებს, რომ დანაზოგი გავაკეთო, მე ამ დანაზოგს ვერ გავაკეთებ, ამბობს ანალიტიკას ეთერში CFC-ის საინვესტიციო ბანკის აღმასრულებელი დირექტორი საპენსიო რეფორმაზე საუბრისას. ის მხარს რეფორმის ამჟამინდელ ვარიანტს უჭერს და არ ეთანხმება საერთაშორისო სავაჭრო პალატის მიერ გამოთქმულ შენიშვნებს. პირადად ჩემი შემოსავლების ცუდი მენეჯერი ვარ, მე თუ სისტემა არ დამავალებს, რომ დანაზოგი გავაკეთო, ამ დანაზოგს პირდაპირ გეტყვით, რომ ვერ გავაკეთებ. ასეთია საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილიც, ამბობს გულედანი. მისივე შეფასებით საპენსიო რეფორმის არსებული ვარიანტით ამოქმედება ბიუჯეტის ხარჯების გაზრდის, მაგრამ ამჟამად მოქმედი პენსიის იმედზე დარჩენა არ შეიძლება. როგორც ის განმარტავს, იმ ვითარებაში, როდესაც სიცოცხლის ხანგრძლივობა იზრდება, ხოლო შობადობა მცირდება, არსებობს რისკები, რომ რაღაც პერიოდში პენსიონერების რიცხვი გადააჭარბებს სამუშაო ძალას და მისივე თქმით, ამ სიტუაციისათვის მდგრადობის შენარჩუნება მნიშვნელოვანია. მირზა შაფის მშენებლობაზე ტენდერი 2018 წლის დასაწყისში გამოცხადდება. პროექტის განმახორციელებელი კომპანიის Capital Partners of Georgia-ს ხელმძღვანელი გიორგი სვანიძე ამბობს, რომ ამჟამად ტენდერის დოკუმენტაციაზე მუშაობა მიმდინარეობს. ოქტომბერში მან საქმის კურსთან აღნიშნა, რომ პროექტზე სამშენებლო ნებართვები თითქმის სრულად არის შეთანხმებული და პროექტი 95%-ით შემცირდა. ძველი პროექტი აბსოლუტურად არის ჩახსნილი, ორ ნაწილად გაიმიჯნა, შუაში გადმოვიდა ჩანჩქერი, ეგრეთ წოდებული პიაცა გაკეთდა და დიდი საზოგადოებრივი სივრცე, რაც ძალიან ეფექტურია და ადგილს მოუხდა, ამბობს გიორგი სვანიძე. პროექტი უკვე რამდენიმე წელია რაც მუშავდება და მის მიმართ არაერთი შენიშვნა იყო არქიტექტურის, სამსახურის და გარემოს დამცველების მხრიდან. პროექტში 60 მილიონამდე დოლარის ინვესტიცია უნდა ჩაირდოს და 1200-მდე ადამიანი დასაქმდეს. საქართველოს საგადასახადო კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ და ნავთობისა და გაზის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე კანონპროექტები განხილეს ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის ხდომაზე. ნავთობისა და გაზის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანა კი საქართველოს საგადასახადო კოდექსში შესატანი ცვლილებებიდან გამომდინარეობს და ის ლოიალური წყლის და ასევე ტანკის ნარეცხი წყლის გადამუშავებას ეხება. ფინანსთა მინისტრის მოადგილის განმარტებით კანონმდებლობაში არ იყო შესაძლებლობა, რომ ასეთი
პროდუქტი მოქცეულიყო გადამუშავების რეჟიმში და როგორც ლაშა ხუციშვილი განმარტავს, ზუსტდება, რომ ეს პროდუქტი შეიძლება იყოს გადამუშავების რეჟიმში და განისაზღვრება მიზანი, რისთვისაც შეიძლება იყოს გადამუშავების რეჟიმში პროდუქტი მოქცეული. საქონლის გადამუშავება კი შესაძლებელი იქნება მხოლოდ შიდა გადამუშავების სასაქონლო ოპერაციის გამოყენებით და ისიც იმ პირობით, რომ მიღებული პროდუქცია საქართველოს ტერიტორიიდან გაიტანება, ამბობს ფინანსთა მინისტრის მოადგილე. ელექტროენერგიისა და გაზის შესახებ ახალი კანონის პროექტი პარლამენტს გაზაფხულზე გადაეგზავნება. ამის შესახებ ენერგეტიკის ministris მოადგილემ გიორგი ჩიქოვანმა საქართველოს განახლებადი ენერგიების განვითარების ასოციაციის დაფუძნებასთან დაკავშირებით სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. მან იმ სამუშაოზე ისაუბრა, რაც ენერგეტიკული ბაზრის ლიბერალიზაციას უძღვის წინ. მუშაობთ გაზის და ელექტროენერგიის ახალ კანონზე. უკვე 3 კვირა ინტენსიურად მუშაობთ ევროპის ენერგეტიკულ თანამეგობრობასთანაც. მოხდა პრინციპების და ახალი დეფინიციების რაც უცხო ამ ბაზრისთვის ახლა კი კანონის შექმნის მეორე ფაზაა. წლის ბოლომდე სამინისტროს პოზიციები შეჯერებული ექნება და შემდეგ უკვე კერძო სექტორს გავაცნობთ. მზად ვართ კითხვა-პასუხის რეჟიმში მისი განხილვისათვის და გვინდა რომ გაზაფხულზე საპარლამენტო სესიაზე ის უკვე შევიდეს კანონპროექტის სახით, ამბობს ჩიქოვანი. მისივე განმარტებით ელექტროენერგიის მიმართულებით ახალი ბაზრის სატესტო მოდელის დანერგვა 2019 წლიდან არის დაგეგმილი, ბუნებრივი გაზის სექტორში კი 2020 წლიდან. ზურაბწერეთის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში საქველმოქმედო საგამოფენო პროექტი Life გაიმართა, რომლის მიზანით საზოგადოების ყურადღების მიპყრობა გარემოს პრობლემებისადმია. ექსპოზიციის საფუძველს შეადგენს ფონდ Ideas დამაარსებლის ლეილა ალიევას ნამუშევრები, სადაც ძირითადად გადმოცემულია გლობალური ეკოლოგიური პრობლემები. პროექტი 2016-17 წლებში ბერლინში, ლონდონში, პარიზში და მოსკოვში იყო წარდგენილი. ამჯერად კი უკვე გამოფენას თბილისი მასპინძლობს. ეს გამოფენა ეძღვნება გარემოს და მთავარი მესიჯი მდგომარეობს იმაში, რომ რაც არ უნდა შევქმნათ, ის ვერასდროს იქნება ბუნებასა და ცხოვრებაზე მშვენიერი. მნიშვნელოვანია ისიც, რომ სურს განსხვავებული სახით დავანახოთ ამ თვალიერებელს ხელოვნებისას ნიმუშები, რომელიც ბუნების შვილებს აერთიანებს. მოხარული ვარ, რომ თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი დღეს მასპინძლობს ამ გამოფენას, რომელიც მიძღვნილი არის გარემოს დაცვის და ეკოლოგიის პრობლემატიკისადმი ხალბატონ ლეილა ალიევასთან ერთად აქ წარმოდგენილი მის ნამუშევრებთან ერთად აქ წარმოდგენილი არის კიდევ 11 ნიჭიერი ქართველი და აზერბაიჯანელი მხატვრის ნამუშევრები. Ჩვენი ქვეყანა ვართ, ჩვენი ტრადიციები, ჩვენი მრავალფეროვანი კულტურით, ჩვენი ღირებულებების რაც გაგვაჩნია და შესაბამისად ამ ყველაფერს ჭირდება მოვლა პატრონობა, რომ ღირსეულად გადავცეთ ჩვენს შვილებს, ჩვენს მომავალ თაობებს. 2017 წლის 7 დეკემბერს სასტუმრო ქორთიარდ მერიოტში ევროკავშირის დაფინანსებით მიმდინარე პროექტის სოციალური მეწარმეობა, ინოვაციური მიდგომა ეკონომიკური და სოციალური ცვლილებებისათვის გაიმართა ფარგლებში საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის ორგანიზებით. სოციალური მეწარმეობის ფორუმი შედგა და მისი ერთ-ერთი სტრატეგიული მიზანი სოციალურ საწარმოთა კოორდინირების და გამოცდილების გაზიარების მექანიზმის გაუმჯობესება იყო. წელს ფორუმის ფარგლებში დაჯილდოვდნენ ის კერძო სექტორის წარმომადგენლები, რომლებიც მხარს სოციალური მეწარმეობის განვითარებას უჭერენ საქართველოში. ჩვენ უკვე წლები აქტიურად თანამშრომლობთ სამთავრობო სექტორთან ამ მიმართულების გაძლიერებისთვის და მოხარულები ვართ, რომ უფრო მეტი მსგავსი იდეები ხორციელდება საქართველოში და გვჭირდება რომ ერთად კეთილსაქმეს გავაკეთებთ საზოგადოების კეთილდღეობისთვის. წელს უკვე ორდღიანი ღონისძიება ჰქონდა სოციალური მეწარმეების ფორუმი. აქ 170-მდე მონაწილე იყო დარეგისტრირებული, აქ იმყოფებიან სხვადასხვა სექტორიდან წარმომადგენლები. გადამუშავებული ქაღალდისგან ვქვნით შესაფუთ ქაღალდს, რომელიც არის სხვადასხვა დიზაინით და ფერით ბრენდირებული. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმით, რომ გავიცანით ძალიან ბევრი საინტერესო იდეა და სოციალური საწარმო, რომელიც პოტენციური თანამშრომლობაც შედგა. გარდა ამისა, რაც მთავარია, მივიღეთ ჯილდო და გავხდით წლის სტარტაპ სოციალურ საწარმო.
კომპანია RMG საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების რეაბილიტაციის პროგრამა იწყება. რეაბილიტაცია ბოლნისის, მანგლისის და თეთრი წყაროს ნიკორწმინდასთან ერთად ალავერდის ეპარქიებშიც არსებული სამონასტრო კომპლექსებს უნდა ჩაუტარდეს. კომპანია სამუშაობს 2018-21 წლებში განახორციელებს და ჯამში 2 მილიონ ლარზე მეტის დახარჯვაა დაგეგმილი. კომპანიის ინიციატივაზე თემის დეტალები ვნახოთ თათია ჩაფიჩაძის და რატი კაციტაძის, ასევე რევაზ ნასიძის სიუჟეტში. კომპანია RMG საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების რეაბილიტაციის პროგრამას იწყებს. შესაბამისი ხელშეკრულება კომპანიამ საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოსა და საქართველოს საპატრიარქოს ბოლნისის, მანგლისისა და თეთრი წყაროს ნიკორწმინდის და ალავერდის ეპარქიებთან გააფორმა. ხელშეკრულების თანახმად მხარეები ეროვნული მნიშვნელობის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების დაცვის და მათი რეაბილიტაციის ერთობლივ პროგრამას შეიმუშავებენ. ჩვენი სურვილია, მიზანი და მონტოვებაც რომ საქართველოს მასშტაბით, არა მარტო ჩვენი რეგიონის მასშტაბით, სადაც კოოპერირებას ვაკეთებთ და სადაც ოპერირებას ვახდენთ, არამედ საქართველოს მასშტაბით განვახორციელოთ მნიშვნელოვანი ეროვნული, ძალიან ისეთი სტრატეგიული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების მოვლა, შენახვა და რეაბილიტაცია. კომპანია RMG კულტურული ძეგლების რეაბილიტაციას 2018-2021 წლებში განახორციელებს. რაც შეეხება კრიტერიუმებს, როგორც კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოში განმარტეს, ძეგლები მათი სიმძიმიდან და ტურისტული პოტენციალიდან გამომდინარე შეირჩა. ერთ-ერთი მძლავრი კერძო კომპანია, რომელიც საქართველოში მოღვაწეობს, აქტიურად ჩაერთო და სურვილი და კეთილნება გამოხატა სურვილი იმისა, რომ კულტურული მემკვიდრეობაში გარკვეული ფინანსური რესურსები დახარჯოს, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს მეთვალყურეობით, სახელმწიფოს თანამონაწილეობით, პროექტები აირჩა რეგიონის მიხედვით პირველი, რა თქმა უნდა, სადაც თვითონ მოღვაწეობენ და გარდა ამისა, სახელმწიფოს კითხეს და ჩვენ ავარჩიეთ ის რამოდენიმე რეგიონი, რომელშიც დამატებით კონკრეტული ძეგლები გაკეთდება. ხელშეკრულების თანახმად კომპანია RMG ფიტარეთის მონასტრის, ბოლნისის სიონის, სამშვილდის ნაქალაქარის, სათხეს, ნიკორწმინდისა და ალავერდის სამონასტრო კომპლექსების, ასევე შუამთის მონასტრის რეაბილიტაციის პროცესში ჩაერთვება. ჩაუტარდება საფუძვლიანი აღდგენითიარეაბილიტაციო, სარესტავრაციო სამუშაოები მნიშვნელოვან ეკლესია მონასტრებს. კერძოდ ჩვენს ეპარქიაში, ბოლნისის ეპარქიაში ამ ეტაპზე არის დაგეგმილი ბოლნისის სიონის და სათხის უნიკალური მონასტრის შესაბამისი სარესტავრაციო სამუშაოები. ეს არის უდავოდ დიდი ეროვნული მნიშვნელობის საქმე, ჩვენი სულიერი და კულტურული მემკვიდრეობის აღდგენა და გადარჩენა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამაში მთლიანად მთელი საზოგადოება და კერძო სექტორი ამ შემთხვევაში კომპანია RMG ღებულობს მონაწილეობას. რაც შეეხება ნიკორწმინდის ეპარქიას, მოხდება ნიკორწმინდის სამონასტრო კომპლექსის აღდგენა და დამატება მასზე კიდევ ერთი ტაძრის, რომელიც წმინდანინოს სახელობის იქნება, ეს ამ ეტაპზე ამ პროექტში ესე გვაქვს შეტანილი, მაგრამ შეიძლება ტრანსფორმება განიცადოს ამ პროგრამაზე. იქნება ამათა სამონასტრო კომპლექსი, რომელიც ეს წყალობით და შეწამით ამ კარგი ხალხის და კეთილი ადამიანების აღსრულდება და იქნება მასალა. კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების დაცვის, მათი მდგომარეობის გაუმჯობესებისა და რეაბილიტაციისთვის კომპანია RMG პირველ ეტაპზე 2 მილიონ ლარს გამოყოფს. კომპანიაში აცხადებენ, რომ პროგრამა მომავალშიც გაგრძელდება. დილა ავდალიანის დღევანდელი რუბრიკის გმირების შესახებ კი ბევრი ისტორიის მოსმენა და გახსენება შეიძლება. მათ სახელს უკავშირდება 1830-იან წლებში თბილისის ცენტრში აშენებული სასახლე. ახლანდელი საქართველოს ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმი, რომელიც 1827 წელს სიმბოლურ ფასად თითქმის საჩუქრად გადაეცა სასულიერო სემინარიას. მიხვდით ალბათ, დილა ავდალიანის დღევანდელი ვიდეო ბლოგის გმირები ძმები ზუბალაშვილები არიან. დილამშვიდობის დღეს ჩვენ ცნობილ ბიზნეს ოჯახზე ზუბალაშვილებზე ვილაპარაკებთ. ზუბალაშვილები პირველად მე-17 საუკუნის ბოლოდან გამოჩნდნენ და თავიდანვე ჩამოვლინე იყვნენ ქვეყნის სავაჭრო და კულტურულ საქმიანობაში. მაგალითად, მეფე ვახტანგ მე-6-ის დროს მოღვაწეობდა მღვდელი გიორგი ზუბალაშვილი, რომელიც პირველი ქართული სტამბის გახსნის თანამონაწილე იყო. მეფე ერეკლე მეორის დროს მოღვაწეობდა რომანო ზუბალაშვილი, რომელიც ასევე იყო სასტამბო საქმეში ჩართული. თუმცა ზუბალაშვილებს შორის ყველაზე ცნობილი იაკობ ზუბალაშვილი იყო, რომელმაც თბილისში 1837 წელს სავაჭრო ამხანაგობა გახსნა. იაკობს 1838 წელს უფლება მიეცა თბილისში საქართველოში პირველი შაქრის ქარხანა გაეხსნა, სახელად ქართული შაქარი. ქარხანაში, რომელშიც
300 მუშა იყო დასაქმებული წელიწადში 640,000 კილოგრამ შაქარს უშვებდნენ. ქარხანა თავდაპირველად ვერისუბანში იყო, ხოლო შემდეგ კი კუკიის დასახლებაში გადაიტანეს. იაკობ ზუბალაშვილის პირველი ქართული შაქრის ქარხანა წელიწადში 186,000 მანეთის მოგებას იძლეოდა. თუმცა 7-8 წელიწადში წარმოების დონემ იკლო რუსული შაქრის კონკურენციის გამო და ქარხანა დაიკეტა კიდეც. 1853 წელს იაკობ ზუბალაშვილმა თბილისში დიდი ქარვასლა ააშენა, რომელშიც 10 სავაჭრო მაღაზია, საწყობები, ღვინის სარდაფები და 71 სასტუმრო ოთახი იყო. დღეს ამ შენობაში ხელოვნების მუზეუმია განთავსებული. ამის პარალელურად იაკობ ზუბალაშვილმა ქუთაისთან ახლოს გახსნა არყის ქარხანა. ადგილობრივი მოსახლეობა ზუბალაშვილის ქარხანაში ჭაჭას ფულზე ცვლიდა. უკვე იაკობის შთამომავლებს შორის, რომლებმაც ბაქოში ნავთობით დიდარი ტერიტორიები იყიდეს, ცნობილი იყვნენ კონსტანტინე ზუბალაშვილი და მისი შვილები. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის შენობის აგებისათვის მათ 100,000 მანეთი გაიღეს. მათ სახელს უკავშირდება ბიბლიოთეკა სამკითხველოს აგება. ქართველთა შორის წერა-კითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას ზუბალაშვილებმა 20,000 მანეთი გადასცეს. ზუბალაშვილებმა ასევე 10,000 მანეთი შესწირეს თბილისის მუსიკალური სკოლის აშენებას, რომლის საფუძველზეც შემდგომ თბილისის კონსერვატორია შეიქმნა. მათი დახმარებით აშენდა 5 კათოლიკური ეკლესია საქართველოს მასშტაბით და ფინანსდებოდა გაზეთი ივერია. თუმცა მათი ყველაზე ცნობილი საჩუქარი ქალაქისთვის მამის კონსტანტინე საპატივსაცემოდ 1909 წელს გახსნილი სახალხო თეატრი იყო. მშენებლობა სხვადასხვა გამოთვლებით 350,000 მანეთი დაჯდა. დღეს ეს შენობა კოტე მარჯანიშვილის სახელობის დრამატული თეატრის სახელით არის ცნობილი. საბოლოოდ ზუბალაშვილების მეწარმეობას იგივე ბედი ეწია, რაც სხვა ცნობილ ქართველ მეწარმეებს. ბოლშევიკების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ქონების დატოვება და საქართველოდან წასვლა. აი ასეთი იყო ძმები ზუბალაშვილების საქმიანობის მოკლე ისტორია, რომელსაც ჩვენ მომდევნო გადაცემებში კიდევ ვისაუბრებთ. საქართველოს სამთო სათხილამურო კურორტები დამსვენებლების მისაღებად მზად არის, მათ შორის ესეთი არაჩვეულებრივი ისტორიების მოსასმენადაც, რომელიც საქმიანმა დილამ დაიწყო და მე ძალიან ვხარობ, რომ ეს გამორჩეულად პოპულარულია. ისეთი პოპულარული ჯერჯერობით ვერ არის, როგორც ჩვენ ტურისტული ლოკაციებია, მაგრამ ყოფილი წინ გვაქვს ზამთრის ტურისტული სეზონი. კურორტებზე ეტაპობრივად ოფიციალურად გაიხსნება 10 დეკემბერს ტურისტული სეზონი უკვე გაიხსნა გუდაურისა და გოდერძის კურორტებზე. ხვალ კი ბაკურიანში გაიხსნება დიდველი, ხოლო 23 დეკემბერს ოფიციალურად გახდა მიტარბი. რაც შეეხება სვანეთს, მესტია, ხაწვალისა და თეთნულდის კურორტებზე სეზონის გახსნა 17 დეკემბერს არის დაგეგმილი. ზამთრის ტურისტულ სეზონს მრავალჯერადი ანონსების შემდეგ უკვე გახსნილად ვაცხადებთ და ვისთან თუ არა საქმიან დილაში გიორგი ჩოგოვაძესთან ერთად გავივლით ამ თემას და გავხსნით ამ ზამთრის სეზონსაც, თუმცა დარწმუნებული ვარ, თუ არის რაიმე კორექცია შესატანი იმ პროტოკოლში, რომელთაც მე ხა მივყევი ამ ლოკაციებს, თავად საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გიორგი ჩოგოვაძე შეგვისწორებს. დილამშვიდობის. მადლობა მოწვევისათვის. მადლობა თქვენი დროისთვის. ყველა ერთგულ მაყურებელს მივესალმებ. მადლობა. ნორმალურად, ანუ გულისხმობ, რომ სწორად თარიღები ხო არ აგვირევია ოფიციალური, თორე სინქრონო იქ დარწმუნებული ვარ უკვე დაწყებულია სეზონი. გუშინ ჩამოვედით გუდაურიდან, ასევე გუშინ გაიხსნა გოდერძის კურორტიც. რამაც ძალიან გაგვახარა კურორტი მზად არის და კურორტი სავსეა. სავსეა როგორც ჩვენი თანამოქალაქეებით, ასე უცხოელი ტურისტებით, რომლებიც თვალში საცემად ბევრად იყო წელს და გუშინ კონკრეტულად გახსნის დღეს გუდაურში. ამისათვის, რო გითხრათ, აი დღეს რა მიმდინარეობს, დღეს 19 ქვეყანაში მიმდინარეობს კამპანია, აქედან 8 ქვეყანა არის ევროკავშირის ქვეყანა და ამავდროულად ევრონიუსზე და BBC-ზე მიმდინარეობს სწორედ ზამთრის ტურისტული პოტენციალის ამსახველი ვიდეორგოლის ტრანსლირება და ჩვენ წინ ძალიან საინტერესო და დარწმუნებული ვარ წარმატებული ზამთარი გველოდება. სანამ ამ ნაკადების ნაწილზე გადავალთ, ეს ალბათ უფრო მერგრძელვადიან ეფექტს იძლევა ხოლმე და ყისიერი თქვა დაგეგმა არ ხდება მათი მხრიდან საქართველოს ჩამოსვლა ნებისმიერ სხვა ქვეყანაში. გოდერძზე ვიცი რომ იყო სიახლეები წლევანდელ სეზონთან დაკავშირებით ინფრასტრუქტურულ ნაწილში. სხვა დანარჩენი მიმართულებით რა ხდება? წელს ახალს რას ვთავაზობთ? ან გაუმჯობესებულს რას ვთავაზობთ? ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიახლე, რაც მესტიის კურორტზე იქნება, ჩვენ დამსვენებელს საშუალება ექნება მესტიის ცენტრიდან
საბაგიროდ დაუკავშირდეს ჰაწვალს და უკვე ჰაწვალზე ერთი საბაგიროდან გადაჯდეს მეორე საბაგიროზე და უკვე მოხდება ჰაწვალის სათხილამურო ტრასაზე. ეს ნიშნავს, რომ ადამიანებს აღარ დაჭირდებათ მესტიის ცენტრიდან დამატებითი სატრანსპორტო ორგანიზება იმისათვის, რომ მივიდნენ სამთო სათხილამურო ტრასამდე. ესეც მნიშვნელოვანია და წინ გადადგმული ნაბიჯია, რომ დაახლოებით მუზეუმის ტერიტორიაზეა ლაპარაკი, მესტიაში არსებული მუზეუმის ტერიტორია, რომელიც მესტიის გულია და იქიდან პირდაპირ საბაგიროთვე მოხდებიან სასრიალო ტრასაზე, აღარ დაჭირდებათ მანქანით 20 წუთიანი ან 30 წუთიანი მჟავრობა. იყო სხვაობა შარშანდელ და ხო, ეს არის სიახლე, რომელიც წელს დაიგეგმა, წელს განხორციელდა და 23 დეკემბერს უფრო დიდი შემადგენლობით მოხდება ამ ღონისძიების გაშუქება. აი შეიძლება მახსოვს რომ გოდერძიზე იყო მათ შორის ინფრასტრუქტურის პრობლემა იმ ნაწილში, რომ არ იყო საკმარისი საწოლი, თქვათ, კოტეჯები და ასე შემდეგ. ანუ ბევრ ტურისტს ერთდროულად ვერ უმასპინძლებდნენ, იმიტომ რომ არ იყო საკმარისი. წელს თუ გვაქვს ამ ნაწილში თუ ვილაპარაკებთ, გოდერძიზე მიმდინარეობს რამოდენიმე მნიშვნელოვანი სასტუმრო პროექტის მშენებლობა, თუმცა წელს ამ ნაწილში ძალიან დიდი გარღვევა არ არის, იმიტომ რომ სასტუმროები არ შენდება ერთ თვეში და ორ თვეში, თუმცა მშენებლობა მიმდინარეობს და ჩვენ ძალიან მალე გოდერძი უნიკალური კურორტი გვექნება. უნიკალურია ეს კურორტი თავისი ბუნებით პირველ რიგში. ყველაზე მაღალზეა რაც გარდა ამისა, ეს კურორტი ხელმისაწვდომი იქნება როგორც აჭარიდან ასული ტურისტებისათვის, ასევე ახალციხის მხრიდან ასული ტურისტებისათვის, რამე თუ გზა ზარზმიდანაც კეთდება და აჭარის მიმართულებიდანაც და აქვს ძალიან დიდი პოტენციალი, ამიტომ თვითონ თოვლის ხარისხი და სათხილამურო პარამეტრები, ასევე როგორც ბუნება, ესე ულამაზესი ბუნება და უნიკალური ბუნება, მაგალითად სიმართლე გითხრათ, ერთი დღით გადაიდო გოდერძის კურორტის გახსნა დიდთოვლობის გამო. საერთოდ უკვე თოვლის ნალექი მსოფლიოში და მათ შორის ევროპაშიც კლებულობს უკვე 10 წლეულების განმავლობაში და გოდერძიზე იმხელა თოვლი მოდის, რომ გადაიდო უბრალოდ ფიზიკურად მისვლა იყო შეუძლებელი. დარწმუნებული ვარ, სხვა ობიექტებზეც გააგრძელებთ ყურადღებას ეს ჩართვა. რას ნიშნავს ესეთი სეზონის გახსნა? 17 დეკემბერს რაღაც სეზონი რო იხსნება, ხო არც შემთხვევაში არ ნიშნავს, რომ იქ 10 დეკემბერს არ ისვენებენ, ან არ სრიალებენ, ან არ გამოიყენებენ. რა ტიპის ენაუნსმენტია, გიორგი, ტურიზმის ინდუსტრიაში? მე ძალიან მინდა ჩვენმა საქმიანმა მაყურებელმა იცოდეს, ამითი რა ანონსდება, თქვა 17 დეკემბერს. თავარი ნაწილი რაც არის დაანონსების ამ შემთხვევაში არის იმ ინფრასტრუქტურის ჩართვა, რომელიც გულისხმობს ამ საბაგიროებს და სხვადასხვა ტიპის პროდუქტებს, რომლებიც მოთხილამურეებისათვის საჭიროა. შეიძლება ადამიანიც ერთ ისვენებდეს იქ, როგორც დამსვენებელი, თუმცა თუ საბაგირო არ იქნება ჩართული, ამიტომ ეს გახსნა იყო სამთო სათხილამურო მიმართულებით გახსნა, რა თქმა უნდა, და ეს ნიშნავს, რომ საბაგიროები ჩართულია, ყველაფერი წესრიგშია და ადამიანმა კონკრეტულად სათხილამუროდ შეუძლიათ იმოგზაურონ ამ მიმართულებით. ზამთრის პერიოდში მithumetes ხშირად იყო ხოლმე კითხვები და სურვილები უფრო მეტად, მათ შორის ჩვენთანაც გამოხატულოთ სამთომაზე ვსაუბრობდით, ფრენები თუ იქნება ისეთ მაღალმთიან რეგიონებში, მაგალითად როგორც არის გოდერძი, სადაც საგზაო ტრანსპორტი მაინც დიდ დროს ანდომებს და მაინც რთული მისასვლელია და შეიძლება უამინდებამ ბევრს ხელი შეუშალოს. თუ არის წელს სიახლე ამ ნაწილში? ამ ნაწილში წელს სიახლე არ არის, ფრენები განხორციელდება როგორც შარშან მესტიის მიმართულებით, თუმცა გოდერძიზე ჯერ არც აეროდრომია და არც აეროპორტი იმისათვის, რომ მიიღოს თვითმფრინავები. ნახოთ შეიძლება მომავალში ეგ სიამოვნებაც გქონდეს ქართველებს, თუმცა რაც უკვე ზუსტად ვიცით, ეს არის რომ ძალიან დაახლოვდება ეს კურორტი მას შემდეგ რაც ის ინფრასტრუქტურა, ის გზა რაც ახსენეთ, გაკეთდება. ახალციხედან გოდერძიზე ასვლა იქნება ძალიან მოკლე და მეორე მხრიდან აჭარიდანაც იგივე მიმართულებით შეუძლია ადამიანებს ამოვიდეს. კომუნალური პრობლემები გადაწყდა? კომუნალური პრობლემები გადაწყვეტის რიგზეა. სრულად არა პროცესში. ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ სასტუმროს რაოდენობა გაიზარდოს, ოთახების რაოდენობა გაიზარდოს იმისათვის, რომ კურორტმა მიიღოს მეტი დამსვენებელი სეზონის განმავლობაში. წლევანდელ ზამთრის სეზონზე, კონკრეტულად ზამთრის სეზონზე ცელოდებით რეკორდებს?
რა თქმა უნდა. რა რის მიხედვით აკეთებთ ამ პროგრამას? შეიძლება თავი მოვაბეზრეთ უკვე ადამიანებს ამ პოზიტიური სტატისტიკის გამოცხადებით, თუმცა არ მოგვეძდება ამის გამოცხადება მარტო იმის გამო, რომ ეს არ არის მარტო ციფრები, ხო, ეს არ არის მარტო მშრალი სტატისტიკა. ამის უკან დგას ის დამატებით სამუშაო ადგილები, რომელიც იქმნება და ის შემოსავალი, რომელიც ქვეყანაში შემოდის და გეტყვით წლევანდელი წლის მაგალითზე, უფრო გასაგებად ადამიანებსაც უფრო მარტივ ენაზე, უფრო სწორედ 10 თვის განმავლობაში ჩვენ დავეციეთ 2016 წლის რეკორდული წელიწადის 12 თვეს, ანუ მთლიან წელიწადს და 11 თვის განმავლობაში უკვე 7 მილიონს მიაღწია ტურისტების რაოდენობამ. რატო 7? იმიტომ რომ თქვენ გახსოვთ რომ 2016 წელს ჩვენ აღვნიშნეთ პირველი წელი, როდესაც 6-ად და მათი რაოდენობა. ერთი რომ აი ეს ტენდენცია და მეორე კიდევ უფრო კონკრეტული ის ჯავშნები, რომლებიც არსებობს ჩვენ ზამთრის კურორტებზე, იქნება გუდაურის მიმართულებით, ბაკურიანის და მესტიის მიმართულებით. უკვე პრობლემაა და მოუწოდებ ყველას რომ წინასწარ დაჯავშნონ ეს ადგილები და ამ ჯავშნების ანალიზი თუ რამდენი უცხოელი აპირებს ჩამოსვლას საქართველოში გვაძლევს იმის თქმის საშუალებას არგუმენტირებულად რომ ძალიან წარმატებული იქნება ზამთრის სეზონიც. არა მარტო წლევანდელი წელიწადი ჩვენ უკვე თამამად შეგვიძლია ვთქვათ რომ მომავალ წელს საქართველოს კიდევ ორ მნიშვნელოვან ნიშნულს გადააბიჯებს. ეს იქნება 8 მილიონზე მეტი საერთაშორისო მოგზაური და ეს იქნება 3 მილიარდ ამერიკულ დოლარზე მეტი შემოსავალი ერთი წლის განმავლობაში. 2018 3 მილიარდი და ჩვენ მე-7 მილიონი ტურისტამდე გვჩება დაახლოებით წინა გათვლებით, როცა გიორგი ჩოგოვაძე გსტუმრობდა, დაახლოებით ერთი კვირა. რატო? ერთ კვირაში უნდა იყოს დაახლოებით. არა, გავცდით კი. უკვე აღარაფერი აღარ გვჭირდება. 7 მილიონი. მაგარი ნიუსი გამოცხება სულ რამდენიმე წუთში BMG-ზე. გიორგი ჩოგოვაძემ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა დააბანოსა 2018 წელს 3 მილიარდი დოლარის საპროგნოზო შემოსავლები მარტო ტურიზმის ინდუსტრიიდან და 8 მილიონს გადაცდება უკვე ტურისტების და ვიზიტორების რაოდენობა საქართველოში. წარმატებებს გისურვებთ. ერთად მივადევნოთ თვალყური იმ ყველაფერს, რასაც ქვია ზამთრის სეზონი, ზამთრის ტურისტული სეზონი და ერთად ვიღვაწოთ უკეთესი ინფრასტრუქტურისთვის, როგორც კერძო, ასევე საჯარო სექტორის დახმარების მხრივ. გავიდით რეკლამაზე, გავაცილებთ ამასობაში ბატონ გიორგის და სულ მალე დაგიბრუნდებით. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ელენე ჩომახიძის რუბრიკით უნდა გავაგრძელოთ საქმიანი და დღევანდელ ეთერში ელენე სტუმართან ერთად გუშინდელ აქციას გამოეხმაურება. ლიბერალური ნარკოპოლიტიკის მოთხოვნით გუშინ აქცია გაიმართა, თუმცა სანამ ამ თემაზე გადავალთ, კიდევ ერთი საკითხი, რომელიც გუშინდელი დღის შემდეგ ამ ეთერში და მით უმეტეს ამ რუბრიკაში გამოეხმაურებას ნამდვილად იმსახურებს. ადვოკატთა ასოციაციის არჩევნებს გულისხმობს, საკმაოდ ხმაურიანი იყო პროცესი. ელენე, პირველ რიგში მინდა კითხო დილა მშვიდობისა, რა მოხდა არჩევნებზე და შედეგით დასრულდა კენჭისყრა. ანა, დილა მშვიდობის მივესალმები ჩვენს მაყურებელს, თუ რა მოხდა არჩევნებზე, ამის თქმა მე ნამდვილად გამიჭირდება. სიმართლე გითხრათ, გაოგნებული ვარ პირადად მე, მაგრამ ალბათ ჩვენი სტუმარი უფრო ნათელს მოფენს მოვლენებს, მაგრამ მანამდე გეტყვით, რაც შეეხება კენჭისყრას. ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარის კანდიდატების მიერ მოპოვებული ხმათა რაოდენობა ასე გამოიყურება: ებრალიძე დავითი 31 ხმა, გაგნიძე გრიგოლის 3, ოსეფაშვილი ვასილის 3 ხმა, ჯაოშვილი ვაჟა 2 ხმა, ბესელია იასონი 10, ხოლო ჭკადუა ირმა 53 ხმა. ლანჩავა დავითმა მიიღო 160 ხმა, ჩხაიძე ელგუჯამ 3, ჯანაშია ლევანმა 622, მარგიანმა ონისემ 2, კობაიძე ალექსიმ 1, ხოლო ასათიანმა დავითმა 1128 ხმა. როგორც ხედავთ, პირველ ადგილზე ხმათა უმრავლესობით დავით ასათიანია, მის შემდეგ კი ხმების რაოდენობით ლევან ჯანაშია მოდის. ეს გახლავთ კენჭისყრის შედეგები, თუმცა ამ შედეგების ბათილად ცნობას ითხოვენ ჯანაშიაც და ლანჩავაც. მათი თქმით, არჩევნებში უამრავი დარღვევა დაფიქსირდა და ყველა ბიულეტენი დავით ასათიანის სასარგებლოდ გაყალბდა. რაც შეეხება თავად ასათიანს, იგი კოლეგების ბრალდებებს უარყოფს, მან 9 დეკემბერს გამართულ არჩევნებს უპრეცედენტოდ გამჭვირვალე უწოდა, თუმცა განაცხადა, რომ თუ საჭირო გახდება, იგი მზად არის მეორე ტურისთვისაც. მეორე ტურში მონაწილეობაზე უარს აცხადებს და დავით ლანჩავასთან ერთად არჩევნების შედეგებს სამართლებრივი გზით გააპროტესტებს ლევან ჯანაშია. მოკლედ, როგორც ხედავთ, ვითარება საკმაოდ დაძაბულია ერთი
სიტყვით და ჩიხშია შესული. ახლა ამ პროცესებში და მოვლენებში უკეთ გასარკვევად ჩვენ ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე ზაზა ხატიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს სატელეფონო ჩართვით პირდაპირ ეთერში. დილა მშვიდობის ბატონო ზაზა, დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად და საშუალება გვაქვს, რომ გვიპასუხოთ, ესე ვთქვათ, ჩვენ დასმულ შეკითხვებზე. თუ გესმით ჩვენი ხმა. დიდი მადლობა მოწვევისთვის პატივცემულო. ბატონო ზაზა, მოდით დავიწყოთ. პრინციპში ძალიან ბევრი შეკითხვა დაგროვდა, მაგრამ პირველი შეკითხვა რაც არის, თქვენ გუშინაც აღნიშნეთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ დავით ასეთიანმა საგრძნობი უპირატესობით გაიმარჯვა, თქვენ მზად ხართ, რომ დაინიშნოს მეორე ტური და ესე რომ ვთქვათ, გაირკვეს სიტუაცია კანდიდატებს შორის. რა შეგიძლიათ გითხრათ იმ ბრალდებებთან დაკავშირებით, რომელიც გუშინ გაჟღერდა? საუბარი იყო ბრალდებებზე, თუნდაც იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენ გაყალბებული ბიულეტენებით იყავით მისული არჩევნებზე, ასევე ამის დამადასტურებელი არაერთი ფოტო და ვიდეო მასალა გაავრცელეს კანდიდატებმა გუშინ სოციალურ ქსელში. საუბარი იყო იმაზე, რომ დამკვირვებლებიც წარმოდგენილი იყვნენ გაყალბებული ბიულეტენებით. თქვენ რა შეგიძლიათ გითხრათ ამ ფაქტებთან დაკავშირებით? რას ფიქრობთ, როგორია თქვენი მოსაზრება და რამდენად იზიარებთ ამ? მე მინდა მოგესალმოთ და მე მინდა უბრალოდ ყველა ჟურნალისტს მივმართო. დიახ. რომ ყველა ჟურნალისტი ვინც აკვირდებოდა ამ არჩევნებს თქვა, რომ ეს უპრეცედენტოდ გამჭვირვალე არჩევნები და ასეთი დემოკრატიული არჩევნები არსად არ ჩატარებულა. რამოდენიმე ადამიანი გაცვაყავდა მობილიზებული, რომ ვინმეს რაღაც პროცესი არ ჩაეშალა. თქვენ დამისვით კითხვა, რომ რაღაც სოციალურ ქსელში გავრცელდა, რომ გაყალბებული ბიულეტენები იყვნენ მოსული. მე რომ ვიცოდი, რომ ამას ლანჩავა და ძმანიმისი გააკეთებდნენ წინასწარ. ეს ფაქტია, მაგრამ რა გავაკეთე იცით? დაწერეს განცხადება ლანჩავამ ჯანაშიამ, რომ ბიულეტენები, რომელიც გარიგდებოდა, მათ ბეჭდით დამოწმებულიყო. თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ საქართველოში რომელიმე ადამიანი იმაზე წავიდეს, თქვა პარტიების დროს, რომ თქვა ლეიბორისტული პარტიის, ან კიდე სხვა პარტიის ბეჭედს დაეცხას საარჩევნო კომისიის მიერ, რა ქვია, საარჩევნოდ გამოტანილ ბიულეტენს. მე ეს გავაკეთე, შემდეგ ლევან ჯანაშიას და ლანჩავას წარმომადგენლობის მონაწილეობით ეს ბიულეტენები დაიღუქა და მათი მონაწილეების მხრიდან იქნა შეტანილი. გარდაუკავებულ ვარ საერთოდ, მეგობრებო, ეს არის სამარცხვინო რაღაცა, რა. ბატონო ზაზა, რა შეგიძლიათ გითხრათ იმასთან დაკავშირებით, რაც შეეხება ბიულეტენების რაოდენობას? ანუ კანდიდატებმა, კერძოდ ბატონმა ჯანაშიამ და ლანჩავამ აღნიშნეს, რომ ბიულეტენების რაოდენობა აღემატებოდა რეგისტრირებული ადვოკატების რაოდენობას. ხალხო, ძელი ჟურნალისტები იქ იყავით, რომ დამთავრდა არჩევნები, დაცვა იდგა ყუთებთან. შემოვარდა ლანჩავა, ჩქარა შუქი ხრება და ბიულეტენები უნდა ჩაყარონო. შემოვარდა ლანჩავა, მაშინვე აირია სიტუაცია, მართლა გვეგონა რომ შუქი ხრებოდა და ეს იყო სიბინძურე არჩევნების ჩასვლის მიზიდად. მე დაცვას უცხარი სასწრაფოდ ყუთები გადაიტანე და დავლუკე. უნდათ არჩევნების ჩაშლა. ეს ჩაშლა უნდათ ჩემი შეფასებით ლანჩავას თელმა ჟურნალისტებმა ნახეთ, რომ ეს გააკეთეს. ბატონო ზაზა, ახლა რა სურათი გვაქვს? ანუ რეალურად რა ხდება ხმათა უმრავლესობით? უნდათ ჩაშლა, ლანჩავას უნდათ არჩევნების ჩაშლა. გუშინ გააკეთა განცხადება, რომ ზაზა ხატიაშვილმაო მე წავარქვი, რომ დავინახე არჩევნები დამთავრებული იყო, ბიულეტენები ერთ-ერთ კომისიის წევრს ჰქონდა მარტო შეხება ბიულეტენებთან და კომისიის წევრებს წავარდით ბიულეტენები, გამოვგლიჯე ხელი და როცა დამთავრებული იყო და ირმა ჭკადუას მივეცი, ხალხო, და ამბობენ, რომ ზაზა ხატიაშვილმა გააკეთა, მაგას ამბობს ერთი დავით ლანჩავა. ვერ ჩიუდი დავით ჯანაშია, ლევან ჯანაშიაზე, მასაც კაცი მივიდა არჩევნებზე, გამოვიდეს ერთი ადამიანი და თქვა საპირისპირო. ორი ადამიანი ამბობენ მაგას. იმიტომ რომ ლანჩავა შემოვარდა. თელმა ჟურნალისტებმა დაინახეს და გაოგნებული იყვნენ ჟურნალისტები. აბაო შუქი არ ჩამკრალაო. საიდან მოიტანეს? ერთი კითხვა რო აერია სიტუაცია. ერთი კითხვა მაქვს ასეთი. 2500-მა ადვოკატმა მიიღო, როგორც თქვენ ბრძანებთ, მონაწილეობა? 2048. ბატონო? 2048. 2048, კი ბატონო. 48 საათი რატომ სჭირდება ამ ტიპის არჩევნების ლეგიტიმაციას? 2000 ხმის დათვლა არ არის ის პროცედურა, რომ ძალიან რთულია 3 დღეზე, 4 დღეზე მე ყველა ჩემ
სიტყვას უკან ვიღებ, რაც კი ოდესმე ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან დაკავშირებით, ფედერალურ თუ ადგილობრივ არჩევნებთან დაკავშირებით მithქვამს, ერთი მარტივი მიზეზის გამო. მე მგონია, რომ ამ პროცესის გაწევლამ და გამოიწვია ის ეჭვი რეალურად, რომ პროცესი არ გახდა ლეგიტიმური. თუ ასია და რეალობაა ის, რომ ასათიანმა 500-ზე მეტი ხმით მოიგო, რატომ არ აცხადებს შესაბამისი კომისია ადვოკატთა ასოციაციისა, რომ ეს შემდგარია, როცა ამხელა სხვაობაა. არა, მომიწმინეთ თუთით, ასათიანმა რომ მოიგო, თავმჯდომარე რომ ამას ეჭვის ქვეშ არავინ არ აყენებს, გუშინ ირმაჩ გადუამას და ებრალიზემაც მიულოცეს. მაგრამ ეს 3-4 დღე იწელება, იმიტომ რომ იმდენი კანდიდატი მონაწილეობს, შემოგარგო რომ 3 დღე იწვიდა ადვოკატთა ასოციაცია ყოველთვის და ეს კითხვით მილოცვა ალბათ უფრო მეორე ხარისხოვანია კანდიდატების, როდესაც ხმათა დამთვრელ კომისიას ჯერჯერობით გადაწყვეტილება არ გამოუცხადებია, სწორედ ეს გვაინტერესებს, გიორგისაც ეს აინტერესებს და დარწმუნებული ვარ ჩვენს ყველა მაყურებელს აინტერესებს, ისევე როგორც ადვოკატთა კორპუსს და რა ქვია, ბატონ დავით ებრალიძის მილოცვას, ისევე როგორც თორსტები ბატონმა ჩხაიძემ და მარგიანმა პირდაპირ თქვეს და აღიარეს, რომ დავით ასათიანი გახდა თავმჯდომარე, მაგრამ ჩვენ რამდენადაც საქმის კურსში ვართ, რეალური პროტესტი მომდინარეობს სწორედ სხვა ორი კანდიდატისგან, საუბარი არის ლევან ჯანაშიაზე და საუბარია დავით ლანჩავაზე. ანუ მე მათ მილოცვას კი არ ველოდები ასათიანთან მიმართებაში. მე მაინტერესებს სად არის ადვოკატთა ასოციაცია, რომელსაც 48 საათი ჭირდება 2048 ხმის დასათვლელად. არა, ჩემო კარგო. ძალიან გისმენთ მაშინ. ეს არის უმძიმესი პროცესი, ეს 2500 კაცი აძლევს ხმას 5 სხვადასხვა ფერის ბიულეტენებზე. აღმასრულებელ საბჭოში მონაწილეობდა დაახლოებით 43 კაცი, ეთიკის კომისიაში, თვითონ თავმჯდომარე ეთიკის კომისიის არაადვოკატი წევრები და სარევიზიო კომისია. 3 დღეზე ადრე არჩევნების არ მომხდარა, არჩევნების შედეგების დაცვა და ეს ყველა მიწის. ეს უბრალოდ დავით ლანჩავა, რომელიც ცდილობდა არჩევნების ჩაცვლას, რომელიც შემოვარდა, იქ უფლება არ ქონდა შემოსულიყო, იქ იყო დაცვა და შეეცადა არჩევნების ჩაშლას, ეხლა უნდა რომ გააპროტესტოს. გასაგებია ბატონ ზაზა, უნდა დავასრულოთ ნელ-ნელა. ერთადერთი კითხვა რაც დამჭა, ეს არის, ანუ საბოლოო შედეგები როდის იქნება ჩვენთვის? ეს ალბათ, ჩემო კარგო, კომისიის შემადგენლობა დავაკომპლექტეთ თვითონ თავმჯდომარეობის კანდიდატებს მიერ წარმოდგენილი პირები. საარჩევნო კომისია სანამ არ დაითვლის, მე უფლება არ ამაქვს წინასწარ, როგორც იხარ, ყოველი არჩევნების დროს ეს იყო მინიმუმ 3 დღე, ალბათ დღეს მოწებია. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ბატონ ზაზა, რომ იყავით ჩვენთან ერთად და გვიპასუხეთ შეკითხვებზე, წარმატებებს გისურვებთ და დავიმშვიდობოთ ბატონ ზაზა ხატიაშვილს. ახლა კი განვაგრძობთ ძალიან მნიშვნელოვანი თემით, ეს არის ნარკოპოლიტიკა. გუშინ ვარდების მოედანზე ძალადობრივი ნარკოპოლიტიკის შეცვლის მოთხოვნით მასშტაბური აქცია ჩატარდა. აქციის მონაწილეებს 3 მოთხოვნა აქვთ. პირველი ის, რომ პარლამენტმა დაჩქარებულ რეჟიმში 2017 წლის ბოლომდე დაამტკიცოს ნარკოტიკების ლიბერალიზაციის კანონპროექტი, რომელიც რამდენიმე თვეა უკვე რაც საკანონმდებლო ორგანოშია რეგისტრირებული, ასევე დაიწყოს პოლიციის რეფორმა, ვინაიდან ამის გარეშე ნარკოპოლიტიკის შეცვლა შეუძლებელია და მესამე პრეზიდენტმა ის პატიმრები შეიწყალოს, რომლებიც სასჯელს მსუბუქი ნარკოტიკების მოხმარებისთვის იხდიან. თემაზე საუბარს ახალი პოლიტიკური ცენტრი გირჩის წევრთან ვახო მეგრელიშვილთან ერთად განვაგრძობთ. დილა მშვიდობის ბატონო ვახო, ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით და საშუალება გვაქვს რომ ვისაუბროთ თქვენთან ამ მეტად მნიშვნელოვან თემაზე, რაც შეეხება ნარკოპოლიტიკას, მის ლიბერალიზაციას და ზოგადად რეფორმას ამ კუთხით საქართველოში. ჩვენ მაყურებელსაც გავაცაინთ ახლა ის 3 მოთხოვნა, რომელიც აქციის მონაწილეებს ჰქონდათ. მოდით ეტაპობრივად მივყვეთ ამ 3 მოთხოვნას და ვიმსჯელოთ თუ რამდენად რეალურია და რამდენად შესაძლებელია რომ ეს ყველაფერი შემჭიდროებულ ვადებში დეკემბრის ბოლომდე განხორციელდეს. პირველ რიგში რაც შეეხება თავად ნარკოტიკების ლიბერალიზაციის კანონპროექტს. თქვენ რამდენად წარმოგიდგენიათ, რომ ეს შესაძლებელია წლის ბოლომდე დასრულდეს? კი, ეს საკმაოდ რეალისტურია. პარლამენტი ამ კანონპროექტს შეერდალს პროცედურები არ აქვს, მაგრამ დიდი ხანია იცნობს. ამ საკითხზე მნიშვნელოვანი ენერგია, რესურსი არის დახარჯული ინფორმირების თვალსაზრისითაც, ნებისმიერ პოლიტიკური ლობირების, ვიცით, რომ თვითონ პარლამენტში უმრავლესობის გარკვეული წევრები მომხრეები არიან, რომ მიიღონ ცვლილებები ნარკოპოლიტიკაში. რა თქმა უნდა, მე არ ვიცი შიდა კულუარული ამბები როგორ არის, მაგრამ დავამატებ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღეს ცოტა სხვა რეალობა გვაქვს, ვიდრე თქვათ რეალობა იქნებოდა 30
30 ნოემბრამდე, ვიდრე იქნებოდა საკონსტიტუციოს გადაწყვეტილება და შესაბამისად პარლამენტარებს და ზოგადად მთავრობას ჩათრევას ჩაყოლა ჯობია სიტუაცია აქვს, ხო? ანუ ჯობია რომ ამ სიტუაციაში ისინი უფრო დაფიქრდნენ, უფრო სერიოზულად მიუდგნენ საკითხს და ეს ერთხელ და საბოლოოდ ხა საკონსტიტუციო იმედად ხო არ ვიქნებით მუდმივად, ხო? საბოლოო ჯამში ხო პარლამენტმა უნდა მიიღოს რაღაც გასაგები ნარკოპოლიტიკა, რომელიც დიახ, ცხადია, თქვენ ახსენეთ საკონსტიტუციო სასამართლო და მისი გადაწყვეტილება და ამასაც ცხადია მინდა რომ შევეხო. როდესაც საუბრობთ, თუნდაც მესამე მოთხოვნაზე, რაც აღნიშნულ აქციაზე დაფიქსირდა, ეს არის პატიმრების გათავისუფლება, შეწყალება პრეზიდენტის მიერ, რომლებიც ესე რომ ვთქვათ, მსუბუქი ნარკოტიკის მოხმარებისთვის იხდიან სასჯელს საპატიმროებში. რა კავშირშია საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება და აღნიშნული პატიმრების ბედი დღეს, ანუ ეს რო განმარტოთ მაყურებლისთვის. საკონსტიტუციო სასამართლო იმჩნევა მხოლოდ ერთ ნარკოტიკზე, კონკრეტულად კანაფზე. მაგრამ ის ლოგიკა, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლომ განავითარა კანაფთან მიმართებაში, თავისუფლად და მარტივად შეიძლება განავითაროთ ნებისმიერ სხვა ნარკოტიკთან მიმართებაში. ანუ იდეა რა არის? იდეა მდგომარეობს იმაში, რომ ადამიანი, რომელიც საკუთარ თავს ექცევა ისე, როგორც მას სურს, მიუხედავად იმისა, უმრავლესობას ეს ქცევა მოწონს თუ არ მოწონს და ეს ადამიანი თუ არაფერს არ უშავებს, ანუ ყოველ შემთხვევაში სხვისი ზიანი დამდგარი არ არის, ეს ადამიანი შეუძლებელია საზოგადოებამ დასაჯოს. ასეთი ქცევისთვის. ანუ ეს არის ლოგიკა, ეს არის ყველაზე ძვირფასი, რაც საკონსტიტუციო სასამართლომ დადო. და შესაბამისად, თუ ჩვენ გვესმის ჩვეულებრივ ადამიანებს გვესმის ეს ლოგიკა, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს ლოგიკა უნდა ესმოდეს საქართველოს პარლამენტის წევრებსაც. და შესაბამისად, ამ კუთხით თუ შეხედავენ ამ კანონპროექტს, ეს კანონპროექტი, როდესაც შევიდა, აქ იყო როგორი ვაჭრობა, იცით, რომ ეს ხომ არა ადამიანობა, რასაც თქვენ აკეთებთ. და მოდი ახლა ცოტა ნაკლებად რა ადამიანურად მოვიქცეთ. ანუ ეს კანონპროექტი რა თქმა უნდა იდეალური არ არის, მილიონი სხვა პრობლემა, ძალიან ბევრი ვაჭრობის და ასე ვთქვათ რაღაცა კულუარული მოლაპარაკების შედეგად დღეს რა მდგომარეობა მეც კი არ ვიცი, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვენი კანონპროექტი, ეს არის რაღაც 40 არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ შეიძლება ვეთანხმები მიმართულებას, მაგრამ სულაც არ არის რაღაცა იდეალური, რომლის გამოც მე ბედნიერი ვიქნები, ან გირჩი ვინმე ბედნიერი იქნება, ხო? ანუ ეს არის რაღაცა წინ გადადგმული ნაბიჯი სწორი მიმართულებით, მაგრამ გასავლელი გზა კიდე ბევრია. და შესაბამისად, აი ამ შეცვლილი ვითარების კონტექსტში ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და ახლა რეალური საუბარი დაწყებული იყო პარლამენტში, მართლა რა ვქნათ, მართლა როგორ მოვაწყოთ ნარკოპოლიტიკა ქვეყანაში ისე რომ ერთის მხრივ რაიმე რისკები, რომელიც შესაძლებელია ასეთ სფეროში იყოს, დავაზღვიოთ, მეორედ სახელმწიფომ შეასრულოს ის ფუნქცია, რომელიც მას შეიძლება ლეგიტიმურად კონდეს, მაგალითად ელემენტარულად რაღაცა ნარკოტიკების, მაგალითად ბეტადონის პროგრამა, რომელიც საქართველოში ფუნქციონირებს, ის ვერ იფუნქციონირებდა სახელმწიფოს გადაწყვეტილების გარეშე, იმიტომ რომ ნარკოტიკები მთელ სოფლიოში არის კონტროლირებადი ნივთიერებები, ამიტომ სახელმწიფოს როლი ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ თვლით რომ ამას ჭირდება მკურნალობა და არა დასჯა, ანუ არა, დასჯა რო არ ჭირდება, ეს უკვე ყველამ ვიცით, შეთან გავიარეთ, მოკლედ მაგ თემას აღარასოდეს აღარ დაუბრუნდეთ. დასჯა მორჩა. მეორე საკითხი არის რომ კურნალობის თემაც მაგალითად ჩვენი პოზიცია და სიტყვაზე ვიძახი იქ შეკრებილი ადამიანების უმრავლესობის პოზიცია მნიშვნელოვნად განსხვავდება. ჩვენ ვთვლით რომ ადამიანი არის პასუხისმგებელი თავის ქცევაზე და შესაბამისად მაგალითად კურნალობა თუ ჭირდება, მისი გადასახდელია და სახელმწიფო არ არის ის პატერნალისტური ძიძა, რომელმაც უნდა ზდიოს მოქალაქეებს და რაღაცეები უკეთოს. მათ შორის უკურნალოს რაღაც ნარკოდამოკიდებულებისგან. მილიონი ადამიანი ყავს ბევრად უფრო გაჭირვებული და ისეთი გაჭირვებული, რომ მისი ბრალიც არ არის. შესაბამისად, ჩვენ მხოლოდ თავისუფლებას ვითხოვთ და აი ამ თავისუფლების რეჟიმში ეს ადამიანები, ნარკომომხმარებლები, რომლებსაც პრობლემები აქვს, თვითონ არიან ამ პრობლემებზე პასუხისმგებლები. ბატონო, ახლა რას გვეტყვით საპოლიციო რეფორმაზე და რამდენად იცით თქვენ აღნიშნული კანონპროექტი, რამდენად ითვალისწინებს ამ რეფორმას და ესეც აღნიშნულ ვადაში, რაც თქვათ აქციის მონაწილეებმა მისცეს, ესე რომ თქვათ საკანონმდებლო ორგანოს მე დიდ მნიშვნელობას არ მივანიჭებდი ამ აქციაზე გაშღერებულ რაღაცა მოთხოვნებს. ზოგადად მე ძალიან მიხარია, რომ ბევრი ადამიანი უკვე ქუჩაში გამოდის, თან ისეთი მრავალფეროვანი ჯგუფებიდან გამოდიან, რომლებსაც ერთმანეთთან სხვა საერთო შეუძლებელია რამე ქონოდეთ. ეს არის კარგი ზოგადად,
მაგრამ არა ის რომ რაღაცა რახან ამ აქციაზე რაღაც პოლიციის რაღაც ცვლილება მოეთხოვეს ის აუცილებლად შესრულდება. უბრალოდ თუ ნარკოპოლიტიკა შეიძლება ზოგადად ეს პირდაპირ შეეხება პოლიციის იმიჯსაც. ანუ პოლიციის იმიჯის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დამაზიანებელი ისიც არის, როდესაც ის ხო ინსტრუმენტია მოსამართლობის განხორციელების, რაც ქვეყანაში ხდება, ხო, ვიღაცის ხელით ხო ხდება, ვიღაცა ხო ამ ადამიანებს აკავებენ, მოსაშარდად გადაყავენ, ესეთ არაადამიანურ დამამციებელ მოქმედებას ჩადიან, ხო? თუ ეს მოეხსნებათ პოლიციელებს, მე დარწმუნებული ვარ, რომ თუნდაც აი ეს ფაქტორი გააუმჯობესებს და გაადამიანურებს პოლიციელის იმიჯს ქვეყანაში. და თქვენ ახსენეთ ის მოთხოვნები, რაც თუნდაც გუშინ აქციაზე ფიქსირდებოდა, შეიძლება პირდაპირ კავშირში არ იყოს თუნდაც გირჩის ხედვებთან და პოლიტიკასთან. თქვენ რას დაამატებდით თქვენი, ასე ვთქვათ, ორგანიზაციის სახელით, რა მიმართულებით არის სამუშაო და თქვათ აუცილებელი მოთხოვნა რამდენად არის, რომ ეს ყველაფერი შესრულდეს და აღსრულდეს ახალ წლამდე. ჩვენი მოთხოვნები ძალიან დიდი ხანია ცნობილია. ჩვენ გვინდა დავყოვნილოთ მინდა ისეთი ნარკოტიკების, თქო, ისეთი კანაფის მაგალითად კონკრეტულად, რომელსაც საზოგადოებრივი აზრი უკვე შეჯერებულია, არავინ ამაზე არ დაობს. ჩვენ გვინდა კულტურული, ნორმალური მისი ლეგალიზაცია, ისე როგორც ძალიან ბევრ ქვეყანაშია ეს ერთის მხრივ საზოგადოებას აჩვენებს, რომ რა დიდ ტყუილში და აბსურდში ცხოვრობდით 10 წლეულების განმავლობაში და გვინდა დეკრიმინალიზაცია სხვა ყველა დანარჩენი ნარკოტიკის, ანუ ადამიანებს არავითარ შემთხვევაში მოხმარების ნარკოტიკის ან ნებისმიერი სხვა ნივთების მოხმარების გამო არ უნდა სჯიდნენ და დანარჩენზე ვილაპარაკოთ მერე. ანუ დანარჩენზე როგორ მოვაწყოთ, თქვათ, მძიმე და უფრო მაბნე ნარკოტიკების რეგულაცია სახელმწიფოს მხრიდან, ამ ტექნიკურ საკითხებზე ვილაპარაკოთ მერე. ანუ ჯერ რაც უკვე ვიცით, რომ გასაკეთებელი გვაქვს, გავაკეთოთ ის. ანუ ჯერჯერობით ლეგალიზებაზე. ლეგალიზება უნდა მოხდეს კანაფის, იმიტომ რომ ეს საკითხი საზოგადოებაში გარკვეული გვაქვს. და სხვა ნარკოტიკებთან მიმართებაში როგორც მინიმუმ მოხსნათ ნებისმიერი სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა და ვილაპარაკოთ როგორ შეიძლება ამ ადამიანების სამედიცინო სფეროში გადამისამართება. რა ფორმით შეიძლება ეს ადამიანები, ვისაც აქვს პრობლემები მძიმე ნარკოტიკებთან მიმართებაში, ნაცვლად პოლიციის და ციხის მივმართოთ საავადმყოფოებში და სპეციფიურ სამედიცინო სერვისები მივაწოდოთ. ამაში ფულს თვითონ გადაიხდიან თუ სახელმწიფო გადაუხდეთ, ამაზე ვიდაოთ შემდგომში. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ახო თქვენი დროისთვის და მობრძანებისთვის. კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ ჩვენ საუბრობდით ნარკოპოლიტიკაზე, მის ლიბერალიზაციაზე და ასევე ვისაუბრეთ ადვოკატთა ასოციაციის არჩევნებზე, თავმჯდომარის არჩევნებზე. რაც შეეხება არჩევნებს, ჩვენ როგორც ბატონმა ზაზამ თქვა, უნდა დაველოდოთ მესამე დღის დასასრულს, ანუ დღევანდელი დღის ბოლოს წესიდარიგით უკვე ყველაფერი ცნობილი უნდა იყოს ჩვენთვის, ანუ ვინ გახდა თავმჯდომარე აღნიშნული ასოციაციის და როგორ განვითარდება მოვლენები, რაც შეეხება ნარკოტიკების ლიბერალიზაციის კანონპროექტს, ამას უკვე დრო გვაჩვენებს ჯერჯერობით ამისათვის აღმასრულებელ და საკანონმდებლო ხელისუფლებას 3 კვირა აქვს, ანუ იმ მოთხოვნების შესასრულებლად, რაც თუნდაც გუშინდელ აქციაზე გაჟღერდა აქციის წევრების მიერ, ასე რომ დაველოდოთ მოვლენების განვითარებას, ცხადია ჩვენ შემდეგ რუბრიკებში აუცილებლად გამოვეხმაურებით აღნიშნულ თემას. მადლობა ელენა ჩომახიძეს, მადლობა მის სტუმარს. ერთადერთ ასე დავამატებ ამ თემას გახლავთ ის, რომ დღეს სავარაუდოდ 12 საათის შემდეგ ადვოკატთა ასოციაციის ჯერ კიდევ თავმჯდომარემ ზაზა ხატიაშვილი უკვე 48 საათის თავზე ოფიციალურად გამოაცხადებს 2048 ადვოკატის მიერ არჩეულ ახალ თავმჯდომარეს. თუ როგორ განვითარდება მოვლენები, რას აპირებენ კანდიდატები ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარეობისა, რა ფორმით გააგრძელებენ ბრძოლას თემასთან მიმართებაში, გამოჩნდება ალბათ დღის ბოლომდე საუბარია ლევან ჯანაშიაზე და დავით ლანჩავაზე, რომლებმაც შესაბამისად 500 ხმის სხვაობით ლევან ჯანაშიამ დაიკავა მეორე ადგილი და მესამე ადგილზე კი დავით ლანჩავა გავიდა. კარგი, დაველოდოთ მოვლენებს. ფაქტია, რომ ზაზა ხატიაშვილმა ექსკლუზიურად დაანონსა დღევანდელი შედეგები სწორედ საქმიან დილაში ელენე ჩომახიძის რუბრიკაში. გავდივართ მოკლე რეკლამაზე და მას შემდეგ კი უკვე, რა ვიცი, მე მგონი შაბათ-კვირიდან მოყოლებული ვაანონსებ M კვადრატის ამ ფრანჩაიზებს და თავად ირაკლი ბურდილაძე გვეწვია დილიდან. ის აქ არის და რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ საქმიანი დილის სტუდიაში გვეთქვის ახალ ექსკლუზიურ კონტრაქტზე.
M-კვადრატი უძრავი ქონება უმსხვილეს ფრანჩაიზულ ხელშეკრულებას აფორმებს Georgian Retail Center-თან გაფორმებული ხელშეკრულების მიხედვით დეველოპერული კომპანია თბილისის აეროპორტის მიმდებარედ საცხოვრებელ კომპლექსს ააშენებს. კომპლექსში 3600 საცხოვრებელი სახლი განთავსდება. იდეაში მასშტაბებს არც აქამდე უჩიოდნენ, მაგრამ ეს კიდევ რაღაცა ახალი ეტაპია კომპანიის საქმიანობაში. გიდასტურებთ, რომ ეს არ არის ერთადერთი თემა, რაზეც ჯერ კიდევ შაბათს ირაკლი ბურდილაძე, M-კვადრატის გენერალური დირექტორი დავიბევეთ და პირობა ძალაშია, ის ჩვენთან ერთად არის დილის სტუდიაში. დილა მშვიდობის. რასთან გვაქვს საქმე, ბატონო ირაკლი, ამ ორ შაბათ დღეს წინა საახალწლოდ რა მოიფიქრეთ? მე კიდევ ერთი თემა მაქვს შემონახული, ამაზე მოგვიანებით. ჯერ აღნიშნულ ხელშეკრულებაზე ვისაუბროთ. დიდი მადლობა პირველ რიგში სტუდიაში მოწვევისთვის. მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დღეს ორ თემაზე მინდა გესაუბროთ. პირველი არის ის ფრენჩაიზინგული გარიგება, რასაც M-კვადრატმა გასულ კვირას მოაწერა ხელი. ჩვენი მაყურებლებისთვის გამმარტავ თუ რას ნიშნავს M-კვადრატის შეთავაზება. ანუ ჩვენი კომპანიის ასე ვთქვათ სტრატეგია აგებულია იმაზე, რომ საქართველოში იმ პირებს, ვისაც ეკუთვნის მიწისნაკვეთები, შევთავაზოთ ამ მიწისნაკვეთების განვითარება M-კვადრატის ბრენდის ქვეშ. აი დაუშვათ თქვენ გაქვთ მიწისნაკვეთი, გაქვთ სურვილი განავითაროთ უძრავი ქონების კუთხით, მაგრამ ამისთვის არ გაქვთ პლატფორმა, მაგალითად გაყიდვების ოფისი, არ გაქვთ ფინანსური საშუალება იმისათვის, რომ მასშტაბურად მოხდეს ამ პროექტის განვითარება. აქ მოდის M-კვადრატი, საკუთარი ბრენდით, საკუთარი პლატფორმით და გთავაზობთ M-კვადრატის ბრენდით პროექტის მომზადებას, შემდეგ ამ პროექტის მარკეტინგს, გაყიდვებს, თვითონ მშენებლობის პროცესს და მშენებლობის დასრულების შემდეგ აღნიშნული კომპლექსის მომსახურებას, ისევე როგორც ამას M-კვადრატი აკეთებს საკუთარი კომპლექსების ფარგლებში. ეს შეთავაზება ძალიან საინტერესოა ბევრი ადამიანისთვის, რაც მიწისნაკვეთი აქვს და ფაქტობრივად ეს მიძინებული აქტივი წლების განმავლობაში ფულს არ უწერდა. დღეს მათ ეძლევათ საშუალება M-კვადრატის ბრენდის და პლატფორმის და ამ პლატფორმის უკანდგარი ხალხის, ასე ვთქვათ, გამოყენებით მოახდინოს მიწისნაკვეთების განვითარება და მიიღოს შესაბამისი მოგება. ამის სანაცვლოდ M-კვადრატი იღებს მოგების 30%, ანუ ხდება რეალურად პროექტის მოგების განაწილება მიწისფლობელსა და M-კვადრატს შორის მიწისფლობელი იღებს 70%, M-კვადრატი იღებს 30%. აი გასულ კვირას სწორედ აღნიშნული ტიპის გარიგებას მოვაწერეთ ხელი ლიტველ ინვესტორებთან, რომლებსაც ეკუთვნით 10 ჰექტარი მიწისნაკვეთი, დავაზუსტებ ლოკაციას, ეს არის კახეთის გზატკეცილზე, შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობის გვერდზე, დიახ, ეს მიწისნაკვეთი წლების განმავლობაში აღარ იყიდება ეს ნაკვეთი, არ გაყიდულა ეს ნაკვეთი დარჩათ ინვესტორებს, მაგრამ განვითარდება M-კვადრატის ბრენდის ქვეშ მათთან ერთად, ასე ვთქვათ. და ეს არის პირველი პრეცედენტი, როგორც ეს მოდელი იმუშავებს ირაკლი? ეს არის პირველი მსხვილი გარიგება, მანამდე კიდევ ერთ უფრო ნაკლებად მასშტაბურ გარიგებას მოვაწერეთ ხელი. ინტერესი არის ძალიან დიდი და ამჟამად მუშაობთ რამდენიმე მხარესთან, რომელსაც ეკუთვნის მიწისნაკვეთები, ძირითადად თბილისი არის აქ საუბარი და საუბარია იმაზე, რომ განვითარდება შერეული ტიპის, ასე ვთქვათ, უძრავი ქონება. თვითონ ამ კომპლექსებით ეკავთ, ანუ 3000-ზე მეტი საცხოვრებელი, ნამდვილად განსაკუთრებული მასშტაბია და 10 ეტაპი იქნება, რამდენადაც ცნობილი არის. რას გულისხმობს ეს ეტაპები და მხოლოდ საცხოვრებელ ფართებზე არის საუბარი თუ სხვა დამატებითი, თქვათ, ინფრასტრუქტურის მოწყობასაც აპირებთ? რა თქმა უნდა, 3600 ბინა შეჭირდება შესაბამისი, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურა. ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ ამერიკელ არქიტექტორებთან ამ პროექტზე. იდეა მდგომარეობს იმაში, რომ მოხდეს დაბალი განაშენიანება, გსურს ახალი ტიპის, ასე ვთქვათ, საცხოვრებელი გარემოს შეთავაზება თბილისელებისთვის. აქცენტები იქნება გადატანილი საზოგადოებრივი მოხმარების ფართებზე და ისეთ, ასე ვთქვათ, სიკეთეებზე, როგორც არის მაგალითად პარკი, თავისი მოსასვენებელი ადგილებით, მგზები, ბულვარები, რითეილის ქუჩები, თავად რითეილის განვითარებაც 3600 ოჯახს, რა თქმა უნდა, ჭირდება მაღაზიები, სადაც თქვენ უზრუნველყოფთ, რომ ეს პლანი ზოგადად, როცა თქვათ, შენდება კორპუსი, მერე იწყება ხოლმე ბიზნესების, თქვათ, ყურადღების მიქცევა, რომ აქ თქვათ, მაღაზია ჭირდება
ჭირდებათ, აფთიაქი ჭირდებათ თუ ასე შემდეგ, საცხოვრებელი, თქვათ, ადამიანების რაოდენობის მიხედვით თვითონ საზღვავენ. ანუ ამ შემთხვევაში თქვენ თლიან კომპლექსს აპირებთ, რომ აშენოთ? რა თქმა უნდა, ჩვენ ეს ინფრასტრუქტურა თავიდანვე განსაზღვრული გვექნება, ეხლა მაგალითად კონკრეტულად დღესდღეობით მიმდინარეობს იმის დადგენა, თუ ამ კომპლექსს რამხელა სკოლა დაჭირდება მაგალითად და რამხელა საბავშვო ბაღი დაჭირდება, მიმდინარეობს კონსულტაციები. დიახ, პატარა უბანი იქნება, სადაც იქნება სკოლა, საბავშვო ბაღი, რითეილი, პარკი, სატრენაჟორო დარბაზი, დახურული ტიპის საცურაო აუზი და ასე შემდეგ. ამას პატარა უბანი. ამ შემთხვევაში ეს ფართებიც გაასხვისოთ თუ უკვე ბიზნესის, თქვათ, გამრავალფეროვნება ხდება, თუნდაც გაქირავების ნაწილში, ან ასე შემდეგ. ანუ ემკვადრად სხვა არ უჩნდება უკვე ახალი მიმართულებები. ამ ასე ვთქვათ, კომერციული უძრავი ქონების კუთხით გაასხვისოს ეს ქონება თუ დაიტოვოს, ამას გადაწყვეტს თავად ინვესტორი, ანუ ემკვადრად იმას აუშენებს, გაუმზადებს და ეს მისი გადასაწყვეტი იქნება, შემდეგ გაყიდის თუ არ გაყიდის ამ ქონებას. როდესაც ჩვენ საკუთარ პროექტებს ვაკეთებთ, იქ კომერციულ უძრავ ქონებას მოგხსენება და არ ვყიდით, ჩვენ ვიტოვებთ და მიზანი ჩვენი გახლავთ ის, რომ ამ კომერციული უძრავი ქონებით ჩვენ გვინდა შევქმნათ გარკვეული ფონდი, უძრავი ქონების ფონდი და შემდეგ მოვახდინოთ ამ ფონდის აქციების გატანა თბილისში, საქართველოში არსებულ საფონდო ბირჟაზე და ამით ხელი შეუწყოთ, ასე ვთქვათ, კაპიტალის ბაზრის განვითარებას და გარდა ამისა, ვთქვათ, საქართველოში ინვესტორებს მივცეთ იმის საშუალება, შეიძინონ უძრავი ქონების ფონდის აქციები, რომელიც მათ მოუტანთ საკმაოდ მაღალ ილს. და კიდევ ერთი კითხვა, სანამ დავუთმობ სხვებს, ანუ ემკვადრატი ძირთად ცენტრალურ უბნებზე იყო მაინც ორიენტირებული. ეს შედარებით პერიფერიულია იმ შენობებთან განსხვავებით, რომელიც ამ დრომდე არსებობდა. ეს ნიშნავს, რომ აფართოვებთ კიდევ უფრო თბილისის მასშტაბით. რა თქმა უნდა, ჩვენ ასე ვთქვათ, დაინტერესებული ვართ, რომ განვავითაროთ უძრავი ქონება გარეუბნებშიც. სწორედ ამიტომ შევარჩიეთ ეს ლოკაცია. მიზანი არის ერთადერთი, რომ გავხადოთ ბინები უფრო ხელმისაწვდომი, უფრო ასე ვთქვათ, ფართო აუდიტორიისთვის. გარდა იმისა, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, ბინების ხელმისაწვდომობას ვზდით ფასის კუთხით, პარალელურად მუშაობთ ფინანსურ ინსტიტუტებთან იმისათვის, რომ ხელმისაწვდომი გახდეს ამ ბინების შეძენის დაფინანსება და ამას შემდგომში დავაანონსებთ 4-5 წლის განმავლობაში არის საუბარი ეს პროექტი, ხო ბატონო? ეს პროექტი განხორციელდება, რა თქმა უნდა, ეტაპობრივად, 5 წელი ჭირდება ჯამში მის განვითარებას, ეტაპობრივად განვითარდება გამომდინარე, ასე ვთქვათ, რისკების მართვის კუთხიდან, ეხლა ერთბაშად ამხელა პროექტის გაკეთება თავიდან ბოლომდე, ასე ვთქვათ, არასწორი იქნებოდა. დავიწყებთ, ასე ვთქვათ, პატარა ეტაპით, თუმცა ინფრასტრუქტურის მომზადებას თავიდანვე, ასე ვთქვათ, ჩავთავთ. დაბალსართულიანი დიდი კომპლექსი ეს ნიშნავს, რომ ფართობზე გაიშლებით და თქვენ ახსენეთ საზოგადოებრივი სივრცეები. ამ მიმართულებით ისეთი მოდელი გაქვთ, ბიზნეს მოდელი, რომ თანამშრომლობა კომპანიასთან, რომელიც უკვე ფლობს კომპანიასთან ამ ფიზიკურ პირთან, რომელიც უკვე ფლობს ამ ფართობს და შესაძლოა იგივენაირი ცნობიერებით არ იყოს და არ ქონდეს მაღალი სოციალური პასუხისმგებლობა და უნდადეს დამატებითი კვადრატული მეტრები, დამატებითი მეტრების გაყიდვა, მაქსიმალური სარგებლის მიღება. აქ როგორ აღწევთ კონსენსუსს? ეცეთ რა შეესაბამეს ის ფაქტი, რომ ასე ვთქვათ, ქალაქის ცენტრიდან გავდივართ, ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ მიწის ღირებულების კუთხით სულ სხვა ციფრებს უყურებთ. გაცილებით უფრო დაბალს, ვიდრე ქალაქის ცენტრში არის და ბუნებრივია მიწის ღირებულებაში ასეთი სხვაობა იძლევა იმის საშუალებას, რომ მოხდეს დაბალი განაშენიანების გაკეთება, აქცენტები გაკეთდეს საზოგადოებრივ სივრცეებზე და მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, მოხდეს პროექტის თანხმედრაში მოყვანა თანამედროვე მოთხოვნებთან. მარტივად რო თქვა ჩვენი სტრატეგია, ასე ვთქვათ, მსგავსი უბნების მშენებლობაში და ერთ ასეთ უბანს კიდევ შევთავაზებ დიღომში ჩვენ საკუთარ მიწის ნაკვეთზე ჩვენ კლიენტებს. ჩვენი სტრატეგია, ასე ვთქვათ, მარტივად რომ თქვა, მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ გსურს ჩვენი მაცხოვრებლები გარეთ გამოვიყვანოთ და შეუქმნათ. გარეთ გამოვიყვანოთ ცენტრიდან და შემდეგ თვითონ უბნებშიც გარეთ გამოვიყვანოთ ბინებიდან. ანუ აქცენტები გავაკეთოთ საზოგადოებრივ სივრცეებზე, ისეთი როგორც არის პარკები, პლაზა მაგალითად, ფიტნესი, საცურაო აუზი. ანუ ხალხს საშუალება უნდა მივცეთ, რომ აქტიური ცხოვრების წესით იცხოვროს, თუნდაც იმუშაოს ოღონდ არა ბინაში, არამედ გარეთ, მაგალითად იქნება კაფეები, ასე ვთქვათ, სხვადასხვა სივრცეები, სადაც შეიძლება მაგალითად დააჯდეს ადამიანი და სხვებთან ერთად იმუშაოს რაღაც გარკვეული, ასე ვთქვათ, მინიმალური
მინიმალური საფასურის გადახდის ხარჯზე. კომერციულ ნაწილს, ანუ ამაზე რა პრინციპით მოხდება, ანუ ცალკე უბანი ოდნავ მოწყვეტილი ცენტრიდან რო შენდება, იქ მნიშვნელოვანია, რომ ყველა საჭიროების რგოლი რაც არის, აი ანა მახსენა აფთიაქი, კაფე თქვენს ახსენეთ, ანუ ესე იგი გაქირავების სტანდარტული მოდელი არ იქნება რომ განთავსდება და იქირაოს ვისაც უნდა ესე ლოტებივით იქნება რომ აი აქვე საჭიროება აფთიაქი ამ ტერიტორიაზე აქვე საჭიროება სკოლა სწორად მესმის სკოლა და საბავშვო ბაღი იქნება ყველა ვარიანტში ამის გარეშე წარმოუდგენელია ამ ხელოვნების აშენება რაც შეეხება სხვა ტიპის ასე ვთქვათ კომერციულ ქონებას რითეილის კუთხით გულისხმობ იქნება ეს აფთიაქი სუპერმარკეტი თუ ასე შემდეგ ამას თავად ბაზარი გადაწყვეტს ჩვენ გავამზადებთ გარკვეულ კვადრატულ მეტრებს, მაგალითად სიტყვაზე არ ვიცი პირველ ფაზაზე გავამზადებთ 2000 კვადრატულ მეტრ რიტეილის სივრცეს და შემდეგ უკვე ბაზარი გვაჩვენებს მოთხოვნა რაზე იქნება, ეს იქნება სუპერმარკეტი, აფთიაქი თუ სხვა ტიპის, მაგალითად ტანსაცმლის მაღაზია თუ სხვა ტიპის ასე ვთქვათ. ირაკლი, თქვენი შეთავაზება და ეს მოდელი რაღაცა ლიმიტირებულია მასშტაბებში, რასაც თქვენ თავაზობთ მიწის ნაკვეთების მეპატრონებს, ანუ არ უნდა იყოს მაგალითად 1000 კვადრატულზე თუ რა ტიპის ის. კარგი შეკითხვაა გიორგი, ნამდვილად ჩვენ გვაქვს გარკვეული კრიტერიუმები, რომელსაც უნდა აღმოფხვრდეს. ძირითადი მოთხოვნა არის პროექტის ზომა. ეხლა ჩვენ პატარა პროექტებს ვერ მოვკიდებთ ხელს, არ გვიღებს, იმიტომ რომ იგივე დრო უნდა დაიხარჯოს, რაც დიდ პროექტზე და ამონაგები გაცილებით ნაკლებია, ბუნებრივია. ამიტომ მიწის ნაკვეთი უნდა იყოს 1 ჰექტარი და ზემოთ და აი მსგავს მხოლოდ თბილისში? ჯერჯერობით საცხოვრებელის მხოლოდ თბილისში, მაგრამ ასე ვთქვათ, ქალაქის გარეთ, თბილისის გარეთ ჩვენ სხვა პროექტებს ვახორციელებთ, რადგან მინდა ასე ვთქვათ მეორე ნაწილში გასაუბროთ ტურიზმში M კვადრატის საკმაოდ ამბიციური გეგმები. ბიჯეო ჯგუფის ხელმძღვანელმა ერთგვარად დაანონსა, მაგრამ ბევრი ვერაფერი დავსტუა ირაკლი დილა ორსახლის ვებსახელიდან გამომდინარე. სიტყვაზე რომელიც მუშაობენ. სახელსაც ვითხოვდი, მაგრამ არაფერი და ეხლა ირაკლი ბურდილაძე ყავს ხელთ და დარწმუნებული ვარ ტურიზმზე ცოტა მეც გვეტყვის M კვადრატის გეგმებზე. ნუ ტურიზმზე შეიძლება საკმაოდ დიდხანს ვისაუბროთ, ეს არის ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის ასე ვთქვათ მამოძრავებელი ძალა წელს მოგეხსენებათ თითქმის 28%-იანი ზრდა იყო შემოსული ტურისტების რაოდენობის კუთხით 3.2 მილიონმა ტურისტმა ინახულა საქართველო და ჩვენ ვფიქრობთ რომ ეს ციფრი გაიზრდება კიდევ მნიშვნელოვნად მომავალი 5 წლის განმავლობაში შესაბამისად სწორება გვაქვს სწორედ ამ მიმართულებით აღებული და გვაქვს საკმაოდ ამბიციური გეგმები ჩვენ მომავალი 2 წლის განმავლობაში ვაპირებთ 1000 ნომრის დამატებას ჩვენს პორტფელში. ამჟამად და ეს არ არის ასე ვთქვათ ჰაერიდან მოტანილი ციფრები, ამ 1000 ნომრის უკან დგას კონკრეტული გარიგებები, 400 ნომრის ასე ვთქვათ მშენებლობა ან სრულდება უკვე, ან ჩაშვებული არის ასე ვთქვათ სამშენებლო პროცესში და დასრულდება 2019 წლის დასაწყისში. რაც შეეხება დანარჩენ 600 ნომერს, ამაზე მიმდინარეობს მოლაპარაკებები და ჩვენ უახლოეს მომავალში ასე ვთქვათ ახალ გარიგებებს დავაანონსებთ. ამ ჯამში გვინდა 1000 ნომერზე ავიდეთ შემდეგი 2 წლის განმავლობაში. ამ რიცხვებში მათ შორის რამადა ჯგუფთან დაკავშირებული პროექტები, რომელიც თბილისში ხორციელდება და სად რომელ რეგიონებში აპირებთ გასვლა? გეტყვით, თბილისში, ნუ პირველი სასტუმრო 152 ნომრიანი რამადა ენკორის ბრენდით გაიხსნება აი ახლა დეკემბრის ბოლოს, სრულდება სამშენებლო სამუშაოები. რამადა ენკორი მოგეხსენებათ, ეს არის ვინდჰემის ბრენდი და ვინდჰემი ეს არის მსოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი ასე ვთქვათ კომპანია სასტუმროების ფრენჩაიზინგის და მართვის კუთხით. მეორე სასტუმრო რამადას 400-სხმოვიანი რამადას ბრენდით გაიხსნება მელიქიშვილის გამზირზე, ფილარმონიის მოპირდაპირე მხარეს. მისი გახსნა დაგეგმილი არის 2019 წლის გაზაფხულზე და იქ 125 ნომერი განთავსდება. მისი მშენებლობა უკვე დაწყებულია. მესამე სასტუმრო ეს გახლავთ ქუთაისში, ასევე რამადა ენკორის ბრენდით, სამორსხმოვიანი სასტუმრო, რომელიც 121 ნომერს მოიცავს და აი ხა დღე-დღეზე ველოდებით სამშენებლო ნებართვას რომ დავიწყოთ მშენებლობის პროცესში ქუთაისში. ამის გარდა ვაპირებთ რეგიონებიდან კახეთს უყურებთ ძალიან აქტიურად და მიმდინარეობს ახლა მიწის ნაკვეთის შერჩევა, სადაც გვინდა განვავითაროთ ღვინის ტურიზმთან და ეკოტურიზმთან დაკავშირებული ბუტიკური ტიპის სასტუმრო კომპლექსი და რა თქმა უნდა გსურს ექსპანსია თბილისში.
თავად ასე ვთქვათ ახალი ნომრების დამატებით. საშუალო, ანუ სამვარსკვლავიან, ოთხოსკვლავიან სასტუმროებზე აკეთებთ გათვლას და არა, ვთქვათ, ლუქს კლასის ტიპის სასტუმროებზე. 3 და 4, როდესაც საუბარი არის საერთაშორისო ბრენდზე, მაგრამ ამავე დროს ჩვენ მუშაობთ იმისთვის, რომ რაღაც ბუტიკური სასტუმროების კუთხით M კვადრატის საკუთარი ბრენდი შევქმნათ. თუ არის ფიქრობთ ჰოსტელებზე, ანუ ეგრეთ წოდებული ბექპეკერებისთვის, ანუ იმ ტურისტებისთვის, ვინც ვთქვათ, დიდი კაპიტალით არ მოდის საქართველოში. ჰოსტელებზე ჯერჯერობით არ ვფიქრობთ, მაგრამ ის სამარსკვლავიანი სასტუმრო, რომელსაც ჩვენ ვხსნით, საკმაოდ ასე ვთქვათ იაფი იქნება და სწორედ ისეთი ტიპის ბიუჯეტურ ასე ვთქვათ ტურისტებზე არის ორიენტირებული, რომლებიც თქვენ ახსენეთ. კი ბატონო, და ისევ პირველ შეთავაზებას რო დაუბრუნდეთ, ალბათ თბილისში არის ბევრი მიწის ბევრი მფლობელი, რომელსაც იგივე პრობლემა აქვს, რაც სოფლად ადამიანს, მცირე მიწი ანუ პატარა მიწის ნაკვეთები აქვს. რა მოდელი თუ არ ჯერ ერთი თქვენ თვითონ არჩევთ ადგილს და უკეთებთ შეთავაზებას, თუ სიტყვაზე ისინი არიან უფრო პროაქტიურები და გიკეთებენ და თუ მეორეა შესაძლებელია თუ არა რომ ამ ადამიანებმა გააერთიანონ საკუთარი ძალები და ისე გააკეთონ შეთავაზება, ამ პირველი შემთხვევაში თქვენ თუ თავაზობთ რამდენიმეს რომ გააერთიანდნენ მსხვილ მიწაში. 1 ჰექტარი ეს პირობითია, რა თქმა უნდა, გააჩნია ლოკაციას, ახლა თუ თქვა სიტყვაზე ქალაქის ცენტრში არის საკმაოდ ისეთ ღირებულ ადგილზე მიწის ნაკვეთი, იქ ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ უფრო ნაკლებ ზომაზეც. ჩვენ ფრენჩაიზინგული შეთავაზების მარკეტინგი წელს დავიწყეთ და თავადაც მივდივართ მიწის მფლობელებთან, მაგრამ ძირითადად ისინი უფრო აქტიურობენ და თავად მოდიან ჩვენთან. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ თბილისის კუთხით საცხოვრებელი უძრავი ხონების ბაზარზე საკმაოდ დიდი პერსპექტივებია გამომდინარე რამდენიმე ფაქტორიდან. პირველ ეს არის ის, რომ ძალიან დიდი ნაწილი საცხოვრებელი ფონდის არის ამორტიზებული და ჩვენ ამ კუთხით გადავდგით გარკვეული ნაბიჯები, გვაქვს საკმაოდ ამბიციური გეგმები, ეგრეთ წოდებული ხრუშოვკების, ასე ვთქვათ, ჩანაცვლების. ჩვენ ურბანული ლეგენდა ჩვენ აქტიურად მუშაობთ, ეხლა ნებართვის აღებაზე, საბურთალოზე, მაგალითად გვაქვს თავისუფალი მიწის ნაკვეთი, სადაც გვინდა გადავიყვანოთ, ასე ვთქვათ, ხრუშოვკის მაცხოვრებლები. ვაჟას კვარტლებზე, დიახ, ქავთარაძის ქუჩა, ვაჟა-ფშაველას გამზირი, აი ამ უბანზე არის საუბარი. ამ კუთხით ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, პერსპექტივები იშლება ჩანაცვლების კუთხით. თბილისის მოქმედ საუბარი, როდესაც ის ამ პროგრამას აანონსებს და ჯდება თუ არა თქვენი ხედვები ემთხვევა თუ არა ერთმანეთს. ჩვენ ამჟამად აქტიურად მუშაობთ თბილისის მერიასთან, სწორედ ამ კუთხით გსურს, ასე ვთქვათ, ჩვენ შეთავაზებას ვაცნობთ მათ და არის სრული მხარდაჭერა, იმიტომ რომ ეს ხრუშოვკების თემა როგორი რაღაცა იცით, დღეს თუ ავიღებთ თანამედროვე საქართველოში არსებულ უსაფრთხოების ნორმებს და იგივე ვთქვათ ხანძრის ან სიცოცხლის უსაფრთხოების კუთხით თუ შევხედავთ სიტუაციას, სეისმურ მედეგობას რო თავი დავანებოთ, საერთოდ ეს შენობები შეუთავსებელია და მათი ჩანაცვლება ძალიან მნიშვნელოვანია და ერთ სტატისტიკურ მონაცემს მოგიყვანთ, ახლა თუ ავიღებთ 2017 წლის პირველი ნახევრის მონაცემს, სამწუხაროდ მეორე ნახევრის მონაცემი ჯერჯერობით არ გვაქვს. საცხოვრებელი უძრავი ხონების ბაზარზე გარიგებების რაოდენობა არის მნიშვნელოვნად გაზრდილი. 6000 გადააჭარბა სწორედ ახალაშენებული ბინების ნასყიდობებმა, რაც 44%-ით მეტია ვიდრე შანშან. ნუ თლიან გარიგებას თუ ავიღებთ 12000 გადააჭარბა წლის პირველ ნახევარში, მაგრამ ყველაზე სასიხარულო არის ის ფაქტი, რომ არჩევანი კეთდება სწორედ ახალაშენებულ ბინებზე ჩვენი კლიენტების მხრიდან და ეს მიუთითებს იმას, რომ ეკონომიკის განვითარებასთან ერთად ხალხი მისწრაფება გამოვიდეს ამ ძველი ამორტიზებული საცხოვრებელი გარემოდან და გადავიდეს თანამედროვე გარემოში სახეზეა. და რამდენი ექსკლუზივი თქვი დღეს. ძალიან ბევრი. ხრუშოვკების თემას აუცილებლად ეგრეთ დიდი ხრუშოვკების თემას დაუბრუნდა. რა პირადი დაინტერესება მაქვს. როგორ მოხდება, ანუ რა მოდელით იმ ადამიანებს გადაასახლებთ სხვაგან და მერე დააბრუნებთ იგივე ტერიტორიებზე თუ გადაასახლებთ სხვაგან იქ დატოვებთ? სხვადასხვა ვარიანტი არსებობს, აი ის კონკრეტული პროექტი, რომელზეც ეხლა მქონდა საუბარი, იქ საუბარია იმაზე, რომ ჩვენ ავაშენებთ, ისინი დაელოდებიან ჩვენი ასე
ვთქვათ, корпуსის დასრულებას და როცა დასრულდება ჩვენი корпуსი, ხოლმე მას შემდეგ გადავლენ ისინი ახალ საცხოვრებელ გარემოში და გადაცვლა ვფიქრობთ მოხდეს რეგისტრირებულ ფართებთან მიმართებაში ერთ-ერთზე, რადგანაც ამ შემთხვევაში ერთი და იგივე ლოკაციაზეა საუბარი ფაქტიურად. ირაკლი, მადლობა. უნდა შემოვიტოვოთ ირაკლი ბურდილაძე წლის ბოლომდე, მით უმეტეს ერთი პრეზენტაცია კიდევ წინ გვაქვს დეკემბრის ბოლომდე. ჰოსპიტალიტის მიმართულებით მე წარმატებას ვუსურვებ ემკვადრას ირაკლი ბურდილაძეს, მადლობა მას სტუმრობისთვის, ჯერი შოთაზეა და მისავალ სარეკლამო პაუზაზე და გავიდა ჯერჯერობით. ანა უფრო მეტად ზრუნავს ჩვენ შემოსავლებზე ვიდრე მე. ტელეპიროზე რეკლამის ჯვარი სულ მალე დაგიბრუნდებით. წინ 7-თვიანი პროექტი ბიზნეს დაჯილდოება 2017 დასრულდა. კარგი რალი იყოს. ცნობილი გახდა იმ კომპანიების ვინაობაც, რომლებიც დამოუკიდებელი კომისიის გადაწყვეტილებით 661 აპლიკანტ შორის საუკეთესოები აღმოჩნდნენ. ბიზნეს დაჯილდოება 2017 შედეგები და აღიარებული წარმატების დეტალები უკვე მარიამ ადამიანის სიუჟეტში შეგვიძლია ვნახოთ და პროექტს შევაჯამებთ სტუმრებთან ერთად სიუჟეტის შემდეგ. წარმატებული თუნდაც იმის გამო, რომ თავისუფლები ხართ და დამოუკიდებლად ქმნით თქვენ საქმეს. გააზიარა წარმატება. ამ სლოგანით TBC ბანკმა და ჯოუსელმა წლის ყველაზე მასშტაბურ ბიზნეს დაჯილდოებას უმასპინძლეს, რომელიც წელს უკვე მეორედ ჩატარდა და მისი მიზანია ხელი შეუწყოს საქართველოში ახალი ბიზნესების შექმნას და მხარი დაუჭიროს არსებული სივრცის განვითარებას. წლის მთავარი მოვლენა ბიზნესში ასე შეფასდა პროექტი, რომლის ორგანიზატორები მონაწილე კომპანიებს შესაძლებლობას აძლევენ თავიანთი წარმატების ისტორიები სოციალური ქსელებისა თუ მედიის საშუალებით მთელს საქართველოს გაუზიარონ. რეგისტრირებული 661 კომპანიიდან კი დამოუკიდებელმა კომისიამ საუკეთესოები 6 ნომინაციაში გამოავლინა. ამ კონკურსს უფრო ჩემი აზრით სიმბოლური დატვირთვა აქვს. თავარი მიზანი არის, რომ ეს არაჩვეულებრივი ახალგაზრდები, იდეები, კომპანიები ერთად შევკრიბოთ, ამ პროცესში ჩაობათ და ეს ნამდვილად დიდ პროგრესს იძლევა. უკვე გაორმაგდა მონაწილეების რაოდენობა, შაშანი იყო 600 წელს არის 1200 და მე ვფიქრობ, რომ სწორედ ეს არის ჩვენი მომავალი ეკონომიკის საფუძველი, ეს იდეები, ეს ახალგაზრდები, ეს ადამიანები, რომლებიც არაფრისგან ქმნიან სამუშაო ადგილებს, იხდიან ბიუჯეტში თანხას და რაც ყველაზე მთავარია, ქმნიან ქართულ ეკონომიკას. ნომინაციაში წლის ბიზნესი გამარჯვებული გახდა ოჯახური ბიზნესი, რომელსაც 21 წელი აენდობიან. საუბარია კომპანია დიოზე, რომელიც ქართულ ბაზარზე 60-ზე მეტი პროდუქციით არის წარმოდგენილი. წლიური ბრუნვა კი 9-10 მილიონზე ადის. ჩვენთვის არის ძალიან დიდი დაფასება, ჩვენ ვართ 21 წლის კომპანია, ძალიან ბევრ ოჯახში ვართ დამკვიდრი, ძალიან საინტერესო პროდუქტებს ავაზობთ მოხმარებელს და დარწმუნებული ვარ, ეს ჯილდო ჩვენ კიდევ უფრო მეტ მოტივაციას მოგცემ და კიდევ უფრო საინტერესო და ახალი სიახლეებით წავდგეთ ჩვენი მომხმარებლის წინაშე. ნომინაციაში წლის ქართული პროდუქტი კულამ გაიმარჯვა. საქართველოში უკვე ყველასათვის ცნობილი ბრენდის მიერ წარმოებული პროდუქციის სია გრძელი და მრავალფეროვანია. თუმცა გაჩერებას არ აპირებენ და წინ მეტი მოტივაციით საერთაშორისო ბაზარზე გასვლასაც გეგმავენ. წლის აგრობიზნესად ნება 2008 დასახელდა, რომლის წარმომადგენელიც სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა დააჯილდოვა. წლის მცირე ბიზნესი კი საქმის წარმოებისა და არქივის პირველი კომპანია საქართველოში დასტა გახდა, რომელიც მომხმარებელს დოკუმენტების შენახვის მათი ციფრულ ფორმატში გადაყვანისა და განადგურების მომსახურებას თავაზობს. ტურისტული ბიზნესის გამარჯვებულის ტიტული კი სასტუმრო კაბადონმა მოიპოვა, ხოლო წლის ინოვაციური ბიზნესი ფინა გახდა. ჩვენ უკვე მეორე წელია TBC ბანკთან ერთად უმასპინძლობთ ღონისძიებას, რომელიც ქვეყნის ეკონომიკის მთავარ საფუძველს წარმოადგენს. ეს არის ახალი ბიზნესის ტალღა და მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ პროექტის ფარგლებში ხდება წარმატების გაზიარება. ეს კი ერთგვარი მოტივაციაა კომპანიებისთვის, რომ შექმნან მეტი და განვითარდნენ სამომავლოდ. პროექტის ყველა ნომინაციაში გამარჯვებული ჟიურიმ დაასახელა გარდა ერთისა. გამონაკლისი ნომინაცია წლის სტარტაპერია, სადაც გამარჯვებული საყოველთაო ხმის მიცემის პრინციპით გამოვლინდა და კომპანია ჰიპი დაჯილდოვდა. გარდა ამისა, წლევანდელი ბიზნეს დაჯილდოების კიდევ ერთი სიახლე სოციალური მეწარმოების განვითარებისა და ზრდის ხელშეწყობა იყო. პროექტი ჯეოსალის მხარდაჭერით მიმდინარეობდა და სპეციალური ჟიურის გადაწყვეტილებით გამარჯვებული ხელნაკეთი ნივთების მაღაზია ეთნო დიზაინ
საქმიანი გახდა. თუმცა მიუხედავად ამისა, პროექტს გამარჯვებული და დამარცხებული მაინც არ ჰყავს, რადგან თითოეული მათგანის პროექტში მონაწილეობა ქართული ბიზნეს სივრცის წინსვლისთვის გაერთიანებაა. მას მისლობთ ნათია ჭანტურიას, TBC ბანკის ბიზნეს მიმართულების ბრენდ მენეჯერს, თამარ ჟიჟილაშვილს, TBC ბანკის MCMA მართვის დირექტორის მოადგილეს და სულხან ლაცაფიძეს, ჯეოსელის მარკეტინგის დირექტორს. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბოლოს ყველა მთავარმა პირმა და სახემ მოიყარა თავის პირველი კითხვა მაქვს. კმაყოფილები ხართ? ძალიან. ჩვენ ვართ ძალიან კმაყოფილები, ვინაიდან წელს გაცილებით უფრო დიდი მასშტაბის დაჯილდოება გამოგვევიდა და გაცილებით უფრო ბევრი ბიზნესის პოპულარიზაციას შევუწყეთ ხელი, რაც იყო მიზანი ამ პლატფორმის შესაბამისად ვართ ძალიან კმაყოფილები. რომელიმე ნომინანტზე ხომ არ დაგსტა გული, იმიტომ რომ ყველამ ჩვენ თვალწინ გაიარა. მე მაქვს გულდაწყვეტა და დარწმუნებული ვარ, ბევრისთვის ხვებისთვისაც გემეტებოდათ პრიზი. რა თქმა უნდა, პრიზი გვემეტება ყველასთვის, თუმცა ყველამ თავის ჯილდო გარკვეული მიიღო, ვინაიდან მოახერხა ის, რომ თავისი ბიზნეს აქტივობის შესახებ გააგებინათ საკმაოდ ფართო აუდიტორიას. შესაბამისად, ვფიქრობთ, რომ საკმაოდ სამართლიანად გადანაწილდა ჯილდოებიც. მეც ასე ვთქვი, კი, უბრალოდ მართლა ისეთი არ დარჩებიან არც ერთ შემთხვევაში საზოგადოების ყურადღების მიღმა სხვა ნომინანტები მათ თავი დაამახსოვრეს საზოგადოებას, მათ შორის ამ სტუდიიდან. შენ როგორც ამ ყველაფრის წამყვანს ვის გამოარჩევდი შოთა? მე ისე ვინერვიულე წამყვანის პროცესში, რომ ყველაფერი დამავიწყე. არც გამარჯვე, ეხა უყურებდი და ვის ამას გამოვარჯვე. ესე ვიყავი. სუხა, ჯეოსელის ჩეულები. ცალკე გამოსაყოფია ახალი ნომინაციის დამატება სოციალური მეწარმეობის, რომელიც აქამდე არ იყო, ხო? რატო დაამატეთ და რას მოელეთ ამ ნომინაციის? ხო, სტარტაპერიც არის ესეთი მნიშვნელოვანი. სტარტაპერიც ხო, სტარტაპერიც ახალია. კაი, გავიყოთ ახლა სტარტაპერი თუ სოციალური მეწარმეებზე გისაუბრებ. სოციალური მეწარმეებიც იყო ამ სოციალური მეწარმეების ამ ნომინაციაში გამარჯვებულებს განსაკუთრებული ეს საოცრად ნაყოფი. ხო, კი, ახალი დამქირავებელი მყავს ფაქტიურად ჯეოსელის მარკეტინგის და PR-ის გუნდს. სოციალური მეწარმეება ზოგადად ძალიან ახლო არის ჯეოსელთან, ბევრი წელია ჩვენ მათთან პარტნიორობთ და მიუხედავად იმისა, რომ ცოტანი არიან ეს ადამიანები, გარკვეულმა რაოდენობამ მიაღწია უკვე იმ წარმატებას, რომელიც დაფასებაც ცოდვაა რომ არ მოხდეს. ჩვენ მუდმივად ვუდგევართ, ასე ვთქვათ, გვერდში ამ ადამიანებს და ვცდილობთ ჩვენ როგორც კომუნიკაციების კომპანიამ მხოლოდ ერთი რამ შეგვიძლია, რომ ხალხს გავაცნოთ მათი ქმედებები, მათი საქმიანობები და ხელი შევუწყოთ უბრალოდ მათ ბიზნესის პოპულარიზაციას. პრიზიც ზუსტად ესეთი არის, თუ ამას პრიზი ქვია, ჩვენ კი, იმედია რომ გამოვადგებით. მოკლედ, ჯეოსელის მარკეტინგის და PR-ის გუნდმა გადაწყვიტა, რომ მათ სამსახურში უნდა ვიყოთ მთელი 2018 წლის განმავლობაში. თავისუფლად შეუძლიათ ეთნო დიზაინის დამფუძნებლებმა თქვან, რომ 13 კაციანი ახალი სტაფი ყავთ. ყოველ დღე შეუძლიათ დაგვიძახონ, ჩაგვრთონ ნებისმიერ იმ საქმიანობაში, რომელსაც ისინი გადაწყვეტენ, რომ და შეგვიკვეთონ და ჩვენი ძალებით, ჩვენი გამოცდილებით, ჩვენი რესურსებით ყველანაირად შევესწრებით, რომ გავამართლოთ. რა მომსახურებებზე არის რეალურად მარკეტინგის გუნდი შეიძლება მხოლოდ ბრიფს ამზადებდეს და მარკეტინგის გუნდი ჩათვალეთ, რომ მთლიანად როგორც ყველაფერს დაწყებული კრეატიული იდეებიდან დამთავრებული გაშუქებით, კამპანიების დაგეგმით, მოკლედ ყველაფრით. ჩათვალეთ, რომ ესეთია რა მართლა ახალი დამქირავებელი ყოზური. ყველაზე ძვირად ღირებულ რგოლს თან კომპანიაში ყველაზე ძვირად ღირებულ რგოლის მომსახურე. თან ისეთი რგოლი იქნება. კარგი, სტარტაპები რატომ დაემატა ეს რუბრიკა? რა მოთხოვნა იყო თუ თვითონ სტარტაპერები იყვნენ აქტიურები თუ თქვენი გათვლები იყო რაღაცა ამ მიმართულებით სიახლეებთან დაკავშირებული? ზოგადად ჩვენ სტარტაპების პოპულარიზაცია მთელი წელია ძალიან აქტიურად დავიწყეთ და ცალკე პროგრამაც კი მიუძღვნით მათ. ეს არის პროგრამა სტარტაპერი, რომელიც ძალიან ბევრი კომპონენტისგან შედგება. ეს არის როგორც საბანკო, ისე არასაბანკო სერვისები და ამიტომ გადავწყვეტეთ, რომ ცალკე ნომინაცია დაგვეთმო სტარტაპერისთვის ჩვენს დაჯილდოებაში და ხალხისთვის მიგვენდო საუკეთესო მონაწილის გამოვლენა. შედეგმაც არ დააყოვნა, ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ნომინაცია იყო.
100,000-ზე მეტი ხმა შემოვიდა ჯამში წელს ამ ნომინაციაში ჩანშანდელზე გაცილებით მეტია ჩანშანდელს გქონდა ერთი ნომინაცია რომელსაც მომხმარებელი ირჩევდა და წელს საკმაოდ აქტიური ბრძოლა გაიმართა და საინტერესო არის ის რომ კომპანიები ძალიან კრეატიული გზით ცდილობდნენ ხმების მოპოვებას და ძალიან კოლეგიალური გარემო იყო და ძალიან ესეთ სასიამოვნო და იუმორსაც ძალიან აქტიურად იყენებდნენ და შესაბამისად სოციალურ მედიაზე სიმღერა ვნახე. კი, ზუსტად მაგას გულისხმობ. ნიკა გურდიანის ბეიბია, ხო? სტარტაპის თემა. ძლიერად ბანკში. ნიკათი გამომხელა და შეუთვლი პირდაპირ ეთერით ელენე კვანჭილაშვილი და მისი ბიზნეს მედია ლანჩი დაინტერესდება ვატყობ მალე და ნიკას მიეცემა საშუალება ამ და სხვა პროექტებზე ნიკაც ისაუბროს. კიდევ რა თიგრით გამოარჩევთ 2018-ს. რა იყო ის რაც არსებობდა ტელეეკრანებზე ამ პროცესის და 3 წლის გამო 7 თვე არ არის ცოტა დრო 600-ზე მეტი კომპანია არ არის ცოტა რაოდენობა რა ხდებოდა ამ დროს TBC ბანკის ოფისებში როდესაც მთელი ეს პროცესი მზადდებოდა. წელს ჩვენთვის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი რაც მოხდა, რომ ამ 671 კომპანიიდან ძალიან დიდი ნაწილი მოვიდა რეგიონებზე, რაც ჩვენთვის არის ძალიან გასახარი. შესაბამისად, შეგვიძლია ვთქვათ, რომ თითქმის მთელი საქართველო მოვიარეთ, ფოტო გადაღებებით, ვიდეო გადაღებებით და ძალიან გვიხარია, რომ თვითონ გამარჯვებულებიც ნამდვილად ქართული კომპანიები და რეგიონიდან წამოსული კომპანიები იყვნენ. ეს იყო სიახლე. აგროსეგმენტი ძალიან აქტიურობდა, ძალიან ბევრმა კომპანიამ მიიღო მონაწილეობა შართად-დელთან შედარებით ამ ნომინაციაში. ანუ რეგიონებიდან ეს საკმაოდ წარმატებულია ჩემი აზრით და ძალიან გვიხარია ეს ფაქტი და ვფიქრობთ და დარწმუნებულებთ რომ მომავალ წელს უფრო და უფრო მეტი რეგიონიდან ჩაერთვება კომპანია. შედეგების გაზომვას რამით თუ ახდენთ ამ კომპანიებზე რა გავლენას ახდენს ამ პროექტში მონაწილეობა არ მაქვს საუბარი მხოლოდ გამარჯვებაზე, იმიტომ რომ ის მთელი ამ პროცესის და პერიოდის განმავლობაში ძალიან ბევრს გულისხმობს, თუნდაც იმის რომ ძალიან ბევრი ისეთი კომპანია გავიცანით რომელსაც საერთოდ წარმოდგენა არ ქონდა თუ არსებობდა. რამით თუ ზომავთ ან რა შედეგებს იღებთ? ნამდვილად, ანუ ჩვენთვისაც ძალიან ბევრი საინტერესო აღმოჩენა იყო, ბევრი კომპანია ისეთი გავიგეთ და ისეთი კომპანიები გავიცანით, რომლებსაც საერთოდ წარმოდგენა არ ქონდა და რაც შეეხება შედეგებს, შარშანდელთან შედარებით გაურმაგებული არის თვითონ წვდომა, რო ვთქვათ, ჯამურად, ხო? ანუ სოციალურ მედიაში და არა მარტო სოციალურ მედიაში, სხვადასხვა არხებში დაახლოებით 3 მილიონი იყო, რაც შარშანდელთან შედარებით არის გაურმაგებული შედეგი და ვთვლით, რომ მომავალ წლებში უფრო და უფრო გაიზრდება ეს. ამ დაჯილდოებაზე მე მოვისმინე ანონსი, რომ შემდეგი 2018-ში ორჯერ უფრო დიდი უნდა იყოს. რა გათვლები გაქვთ და რა გეგმები გაქვთ? ზოგადად მოთხოვნა გამოიკვეთა ცალსახად იმ პლატფორმის არსებობაზე, რომელიც მეწარმეობის პოპულარიზაციას მოახდენს. და სწორედ ასეთი პლატფორმა მოვახერხეთ და შევქმნით და ძალიან ამაყები ვართ ამით და რა თქმა უნდა ამას მომავალშიც გავაგრძელებთ უფრო მასშტაბურად და უფრო მეტ ბიზნესს მივცემთ შესაძლებლობას, რომ თავის მომხმარებელს შეატყობინოს მისი მიღწევების შესახებ და უბრალოდ გააზიაროს წარმატება და მისცეს ინსპირაცია სხვებსაც, რომ დაიწყონ ახალი ბიზნესი. წელს ვინც იყვნენ მათ შორის მონაწილეები ისინიც ისევ შეძლებიან იყვნენ ჩართულები მომავალ წელს. კი. ვერა ხომ? ზოგადად ეგეთი შეზღუდვა არ გვაქვს. კი, მთავარი მან ამ შემთხვევაში არის ის, რომ მონაწილეს უნდა გქონდეს ახალი სათქმელი. ანუ მან ჟიურის წევრებს, მომხმარებლებს რაღაც ახალი უნდა უთხრას, თორე იგივე მესიჯი წარდგომას. შეგიძლიათ მითხრათ ეს ახალი აი როგორ შეიძლება იყოს გამოხატული? ანუ იგივე კომპანიამ ახალი პროდუქტი დაამატოს, რაღაც შეცვალოს. ბაზარზე შევიდეს, მაგალითად ძალიან ბევრი კომპანია შარშანდელი, ვინც მონაწილეობდა წელს თქვათ დაამატა და თავიანთი პროდუქცია გაზარდეს, გავიდნენ ექსპორტზე და ასე შემდეგ. ნებისმიერი ახალი ინიციატივა, კი ბატონო, ახალი პროდუქტი ან ახალი ინიციატივა, არ ვიცი, თუნდაც ახალი ნაბიჯები. ესე იგი, წინა წელს 600-ზე მეტი, ახლაც 661, ანუ ეს სტანდარტული PG ჩამოყალიბდა, ელოდებით, რომ 2000 კომპანიამდე დამრგვალდება, ნუ 1800-მდე, 1800-დან 2000-მდე შემდეგ წელს. ჩვენ ველოდებით, რომ გაცილებით დიდი იქნება მოთხოვნა, იმიტომ რომ მას შემდეგ რაც თვითონ მონაწილეები ამ შედეგს მის ბიზნესზე ნახულობენ, ანუ მთავარი შედეგი კი არის ის, რომ ეძებათ გაყიდვები, იმიტომ რომ უფრო მეტი ადამიანი იგებს მათ შესახებ და გარდა ამისა, ახალ ბიზნეს პარტნიორებს პოულობენ და ახალ ბიზნეს შესაძლებლობების მიმართულებით რაღაც იწყებენ მუშაობას. და რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის შემდეგ იმედიც გვაქვს დარწმუნებულიც ვართ და გამოცდილებას ჩვენი ამას აჩვენებს, რომ მოთხოვნა იქნება მზარდი. სოციალურ მეწარმეობას ჯოსელი დარწმუნებული ვარ, გაისათ ამ ღონისძიებისთვის გაცდება. რაღაცა უკვე
უკვე გააქვს მოფიქრებული შენს გუნდთან ერთად სულხან თუ ძალიან დიდწილად დამოკიდებული ვართ ჩვენს ახალ დამქირავებელებზე. ნახოთ ერთობლივი თანამშრომლობა რაც გამოიწვევს. თქვენი არქივისთვისაც, თქვენი გადაცემისთვისაც სოციალურ მეწარმეობაში ესეთია ძალიან ნაცნობი არის პირველივე დღიდან ძალიან აქტიურად აშუქებთ მათ ქმედებს, ამისთვის მადლობა პირველ რიგში. ამიტომ მე მგონია რომ მომავალ წლის განმავლობაში ერთად ვნახავთ იმ ნაბიჯებს და იმ ბიჯებს თუ რას გავაკეთებთ ერთად და რითი შეიძლება რომ ჯეოსელი კიდევ უფრო მხარში დაუდგეს ამ ადამიანებს. წლის ბოლომდე დარჩენილი არის კიდევ დრო დარწმუნებული ვარ TBC ბანკის და ჯეოსელის წარმომადგენლებს კიდევ ვიხილავთ ამ სტუდიაში. ეხლა ამ ქალების ნარატივი და განცალაღი შემოვიდა და მუსრი გაგვავლო. უნდა დავასრულოთ საქმიანი დილის ეთერი. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, ნათია ჭანტურიას, მადლობა სულხან ოცაბიძეს ჩვენთან ყოფნისთვის, მადლობა თამარ ჟიჟილაშვილს, მადლობა ყველას, ვინც იყვნენ ჩართულები TBC-ის ბიზნეს დაჯილდოებაში 2017 და 2018-მდე კიდევ ბევრს გეტყვით ამ თემებზე. გავიდეთ ახლა მოკლე რეკლამაზე, ჩვენ კი გერჩდოვებით ხვალ დილის 8 საათამდე.